მოგესალმებით, მეგობრებო, თქვენს მომენტ შემდეგ პოდკასტ Nexton Discount და მე მის წამყვანი დათო სამნიშვილი ვარ. დღეს საუბრობთ კოსმოსზე, უფრო კონკრეტულად კი მის ათვისებაზე. ვისაუბრებთ როგორც ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯებიდან, როგორ შეძლო ადამიანმა საერთოდ კოსმოსში გასვლა, როდის დაიწყო ამაზე ფიქრი. მოიხილოთ იმას, რა ხდება დღეს, რა ეტაპზე ვართ ამ მხრივ, რა შესაძლებლობები აქვს ზოგადად კაცობრიობას კოსმოსის ათვისების მხრივ და რა თქმა უნდა ბოლოსკენ პერსპექტივებზეც ვისაუბრებთ, როგორ შეიძლება იყოს ის ტექნოლოგიები, რაც მომავალში, ესე ვთქვათ, ჩვენს კოსმოსში გასვლას უფრო გამარტივებს და ამასთან ერთად რამდენად რეალურია ის ოცნება, რაც უკვე ბევრი ადამიანი ოცნებობს, კონკრეტულად კი კოსმოსური ტურიზმი. ამ ყველაფერს გარკვეულში დაგვეხმარება დღევანდელი ჩვენ საკმაოდ საინტერესო სტუმარი, გიორგი მამალაძე, რომელიც არის senior software architect-ი კომპანია Siemens-ში და ამასთან ერთად ენთუზიასტი და საკმაოდ დაინტერესებული ადამიანი კოსმოსით და ზოგადად კოსმოსის ათვისებით. გამარჯობა გიორგი, როგორ ხარ? გამარჯობა, მეც მოგესალმებით, მსმენელებო. კი ბატონო. მოდი ალბათ მაინც ჯობია რომ რაღაც ქრონოლოგიურად მივყვეთ ამ ყველაფერს და დავიწყოთ იმით, თუ როდის დაიწყო ხო ადამიანმა ზოგადად, ადამიანი ოდითგანვე შეგვასაში იყურებოდა, ფიქრობდა თუ რა ხდება კოსმოსში და შეიძლება მაშინ არც გიცოდა რომ კოსმოსი არსებობს, მაგრამ ყოველ დაინტერესებდა ხო რა ხდება მისთვის ზემოთ. თუმცა რაღაც ეტაპზე ტექნოლოგიები გამოჩნდა და ამ ტექნოლოგიებთან ერთად რეალური გახდა, ესე ვთქვათ, დედამიწის გრავიტაციის დაძლევა და კოსმოსში გასვლა, ხო? და აი აქედან რომ დავიწყოთ, რა იყო პირველი ნაბიჯები ამ ხრივ, რა გადაიდგა ამ ხრივ და როგორ დაიწყო ადამიანმა რეალურად ფიქრი იმაზე, რომ დაეტოვებინა მისი, ესე ვთქვათ, მშობელი პლანეტა და სხვა სივრცეში გასულიყო, ხო? ხო, აბსოლუტურად მართალი ხარ, ანუ ოდითგანვე ადამიანი ფიქრობდა და პირველი შემორჩენილი რაც გვაქვს, ვიცი, გილგამეშის ლუსმული დამწერლობით და დაწერილი იმებიდან, რა ქვია, ნაწარმოებებიდან, იქაც უკვე ფრენის სურვილი აქვს ადამიანს და თუ გინდა ბერძნული იკაროსი ავიღოთ. მაგრამ ასე ვთქვათ, გარდატეხა და საერთოდ კოსმოსზე ფიქრი ზუსტად მაშინ დაიწყო, როდესაც მიხვდნენ, რომ კოსმოსი არსებობს, ხო? როდის მიხვდნენ ამას? როდესაც დაიწყეს ჩვეულებრივი საფრენი აპარატებით ფრენა. ეს იყო რა, საჰაერო ბურთები, ან ზეპელინები, ან თვითფრინავები და ვერტფრენები, ხო? ეგ იყო სადღაც მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის დასაწყისში, 10-20 წლებში. მიხვდნენ, რომ ამ თვითფრინავებს და საჰაერო ბურთებს რაღაც ზედა ზღვარი აქვთ, რაღაცაზე მაღლა ვერ ადიან რა, და მიზეზი ის იყო, რომ შიდაწვის ძრავას ჰაერი ჭირდება და იგივე ამ საჰაერო ბურთსაც ჰაერი ჭირდება იმისთვის, რომ ზემოთ იმოძრაოს და ზემოთ იმდენად იშვიათია ჰაერი, რომ ამ ორი აპარატით რაღაცაზე მაღლა ასვლა უბრალოდ ვერ ხერხდება, ხო? თან მიხვდნენ კანონზომიერებას, რატომ არის ჰაერი უფრო იშვიათი ზემოთ და დაიწყეს, ასე ვთქვათ, კოსმოსზე ლაპარაკი რა. ეს კოსმოსი არის სიბრძე, ასე ვთქვათ, ჩვენი ატმოსფეროს ზემოთ. და 20-იან 30-იან წლებში გამოჩნდნენ ესეთი პიონერი მეცნიერები, როგორიც არის რა, რო არ ვახსენო, არ შეიძლება, ციოლკოვსკი, რუსი, ფრანგი, ესოლ ფელტიე, გერმანელი ობერტი და ამერიკული გოტარდი. მაგათმა დაიწყეს, ასე ვთქვათ, თეორიული სამუშაოების შესრულება, აი მაგალითად ციოლკოვსკის ქონდა ნაშრომები, სადაც კოსმოსურ სადგურზეც კი აქვს ლაპარაკი რა, ანუ თეორიულად ფიქრობს იმაზე, როგორი იქნება კოსმოსური სადგური, ინტერპლანეტარული ფრენები, დათვლა, ეს ყველაფერი თეორიულად. და გოტარდი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც დაიწყო უშუალოდ რაკეტებით ექსპერიმენტირება და გარღვევები გააკეთა რამოდენიმე, მაგრამ ეს ყველაფერი რჩებოდა მეცნიერების სფეროში. ხო? ხო. პრაქტიკაში არ გადასულა. კი ბატონო, ძალიან საინტერესო ესეა, ეს ძალიან საინტერესო მომენტი შეიძლება, როდესაც პირველად აღმოაჩენდნენ ან დაფიქრდებოდნენ იმაზე, ხო, რომ რაღაც მიდიხარ და ჩანგობადი ხრება ამ ხრივ და აი ამ ხრივ თუ არის რაღაცა ჩანაწერები, რაღაცები რას ვარაუდობდნენ, ან თავიდანვე მიხვდნენ, რასთან იყო საქმე სიტყვაზე, აი ეგა ძალიან საინტერესო. თუ თავიდანვე გქონდათ რაღაც მომენტში, როდესაც უკვე აი საჰაერო ბუშტებზე ვახსენეთ, ხო, თავიდანვე გქონდათ უკვე ეს მოლოდინი, რომ
ამხრივ რაღაც ესეთი სიტუაცია იქნებოდა, ხა იქ საინტერესოა. კი, მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ თებზე ადიოდნენ და ესე გაზომებს აკეთებდნენ უკვე 19 საუკუნეში და ესე იგი მთაში რო ადიხარ, ჰაერის ნაკლებობას გრძნობ ფიზიკურად რა და მაგის წნევის დაცემის გაზომვაც კი შეიძლება და თავიდანვე ვარაუდობდნენ და ამის ექსტრაპოლაცია გააკეთეს და შეაფასეს რომ აჰა ზემოთ იქნება ალბათ სავარაუდოდ ძალიან დაბალი ტემპერატურები და სავარაუდოდ ატმოსფერო დაიკლებს და რა ტემპით დაიკლებს მაგის მათემატიკური მოდელიც ჰქონდათ და საკმაოდ ზუსტად იცოდნენ ესე ზემოთ რა მოხდებოდა რა ხო და აი 20-იან 30-იან წლებში დაიწყეს იმაზე ფიქრი, რომ როგორ გავფრინდეთ, აი იქ როგორ ავიდეთ, ხო? და ასე ვთქვათ, ამ 4-ის ნაშრომები ქვეყნდებოდა და ამ ნაშრომებზე ეს ნაშრომები იყო, ასე ვთქვათ, ინსპირაცია ახალგაზრდებისთვის, იმ დროინდელი ახალგაზრდებისთვის, ხო? და ერთ-ერთი ეგეთი ახალგაზრდა იყო მაგალითად ვერნა ფონ ბრაუნი და რა თქმა უნდა, მაგას ჰქონდა ოცნება, რომ გაფრენილიყო. ხო და ამას დიდი ფული ჭირდებოდა და ეს ფული მოიტანა საბედნიეროდ თუ საუბედუროდ მეორე მსოფლიო ომმა და ასე ვთქვათ, ბალისტიკური რაკეტების განვითარების საჭიროებამ, ხო? კი ბატონო, ხო, ეგ უკვე საერთოდ მეორე საკითხია, ხო? როდესაც რეალურად დაფიქრდნენ, რომ რითი შეიძლებოდა სიტყვაზე ასე ვთქვათ გრავიტაციის დაძლევა და რაღაც დედამიწიდან გასვლა, ხო, გაცდენა დედამიწის და ნუ ამხრივაი როგორც ჩვენ თქვენ ეს იყო რაკეტების, ხო? მე ვიცი კიდევ რომ რუსეთის მხრიდან იყო ეს სერგეი კოროლიოვი, ხო? ეს კოროლიოვი. კოროლიოვი, ხო, ესეთი მეცნიერი იყო და ამ ორი ადამიანის იმას ესე თქვა ეგრეთ წოდებ უჭიდილს ეძახიან ხო თავიდან იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში იყო ეს მეცნიერი აქეთ იყო თავიდან ესე თქვა ფაშისტურ გერმანიაში თუმცა შემდეგ როგორც ვიცით უკვე რაღაც ამერიკაში აფარა ხო თავი ფონ ბრაუნმა და აი ამ ხრევაც საინტერესო ანუ რეალ ჩვენ ასე თქვი პირველი ბიზგია ეს რომ რაკეტები განვითარებულიყო იყო ეს შეიარაღების კუთხით ხო როდესაც უნდათ მეორე მსოფლიო ომისთვის უშუალოდ რა ასე თქვა უნდა ჯერს, მაგრამ ქალაქები რომ დაებომბათ, ხო? დროებით აიყვანათ ზემოთ და მეორე ისევ ქვემოთ ადამიანების დასაყოცად გამოიყენებინათ, ხო? როგორ დაიწყო ამის განვითარება? ხო, ნუ ესეთი ფაქტი არის და ამას უნდა შევეგუოთ, რომ სამხედრო გამოყენება კოსმოსური ტექნოლოგიების ერთ-ერთი ყველაზე დიდი დრაივერი იყო და არის და ალბათ იქნება კიდევაც, ხო? და კოროლიოვთან ერთად მაგალითად უნდა ვახსენოთ აგრეთვე გლუშკო, რომელიც აგრეთვე ძალიან გავლენიანი და ძალიან ჭკვიანი ადამიანი გახდა. ხო, და ეს ყველაფერი უფრო გერმანიაში დაიწყო, მაშინ სხვა ერებს დიდად არ ჰქონდათ არც იმის სურვილი და არც იმის ალბათ შესაძლებლობა. ესე ვთქვათ, თეორიული საფუძველი არსებობდა და აი რომ დააკვირდეთ კოსმოსურ ტექნოლოგიებში გარღვევები ყოველთვის ხდება ესე რომ არის ასე ვთქვათ ტანდემი მეცნიერული და ინჟინერული გარღვევის, რა? ანუ მეცნიერული გარღვევა რას ნიშნავს? რომ ერთი მე ვამბობ ისე რა ქვია, ჯერ არ ვიცი იქ რა რემა იგივე ჰაერზე ვთქვით რა როგორი ჰაერი არის, როგორი ტემპერატურა არის, თუ არა გამოსხივება, შემიძლია თუ არა იქ, რა ვიცი მე, საერთოდ ვიმყოფებოდი, ანუ რა პირობებია, როგორი არის გრავიტაცია და ასე შემდეგ. ეს არის მეცნიერული კითხვები და ამ კითხვებს პასუხი ეცემა ექსპერიმენტებით და რაღაც გამოთვლებით და მოდელების შექმნით. ხო და როდესაც მეცნიერულ კითხვებზე პასუხები გაცემულია, ეგ არ ნიშნავს ავტომატურად, რომ უკვე შეგიძლია იქ წახვიდე და ის გააკეთო, რაც მეცნიერულად გამოკვლეულია. მეცნიერულ კვლევას ჭირდება მერე ასე ვთქვათ ინჟინრული ჩელენჯი, ანუ ინჟინრული ეფორტი, ანუ შენ უკვე უნდა დაფიქრდე იმაზე კი არა რა, კითხვა რა კი არ უნდა დასვა, არამედ კითხვა როგორ უნდა დასვა, ანუ როგორ მივიდე იქ კონკრეტულად და ძალიან ბევრი ტექნიკური ჩელენჯი უნდა გადალახო და აი ამ ტექნიკური ჩელენჯების გადალახვა დაიწყეს ფონ ბრაუნმა და მისმა გუნდმა
რომელიც საერთოდ ნახევარ კონძულზე ერთი ადგილი გამოუყვეს, რომელიც იყო ჩრდილო გერმანიაში, რომ ყოფილიყო ინგლისთან ახლოს. ხო და ინგლისთან ჰქონდა დიდი პრობლემა, ესე იგი ინგლისს ვერ ბომბავდნენ თვითმფრინავებით, იმიტომ რომ ინგლისი თავს იცავდა ძალიან კარგად, ასე ვთქვათ, მომავალ თვითმფრინავებს ხედავდნენ, რადარიც კი ჰქონდათ ინგლისელებს უკვე მაგ დროს განვითარებული და დაბომბვა იყო რთული. ბალისტიკური, ანუ ბალისტიკური ზარბაზნები ვერ წვდებოდა, ანუ უზარმაზარი ზარბაზნები გააკეთეს გერმანელებმა სხვათა შორის მატარებელზე დამაგრებული. ხო, იმითიც ცდილობდნენ, იმითაც ვერ მიაწვდინეს. ხო და შესაბამისად ერთადერთი შანსი იყო ინგლისიდან, ასე ვთქვათ, ინგლისის დამორჩილების, აი ესეთი რაღაც და ეგ შანსი თავიდან გერმანელებმა ვერ დაინახეს, შედარებით მოგვიანებით იყო კვლევა, მაგრამ აი ფული არ ყოფნიდათ და ერთხელ ჰიტლერი ესტუმრა მაგათ და ნუ აი ძალიან აღფრთოვანდა ამ პროექტით და სუტაში დაუკრა და ნომერი ერთი პრიორიტეტი მისცეს და უწოდეს ვუნდავაფე, ანუ გერმანულად ნიშნავს საოცრება იარაღს, ხო? და ესე იგი პირველი პროექტი იყო, ესე იგი კამიკაძე მფრინავებით V1 ერქვა რაკეტას, ანუ მთლად ბოლომდე რაკეტა არ იყოს, ძრავი ქონდა ცოტათი საინტერესო, მაგრამ სასაცილო კონსტრუქციის, ანუ ერთჯერადი რაკეტა იყო, რომელიც ადამიანის მიერ იმართებოდა რა, ადამიანი ჩაჩდებოდა, აჰა, შიგნით იჯდა, ხო, შიგნით იჯდა, გაფრინდებოდა, ჩამოვარდებოდა რა, ეგეთი იდეა იყო და ნუ დაიქირავეს რამოდენიმე ასეული ესეთი თვითმკვლელი კამიკაძე რაკეტის მფრინავები და ეგ იყო მუშა ვერსია, ეგრე უნდა ყოფილიყო, ეგ უნდა ყოფილიყო ვუნდავაფე 1. ხო, მაგრამ რაღაც ეტაპზე, ხო, ამის ამსმენია მემართველი. ხო, არა, აი, რა ვიცი, დაგუგლე V1 და ნახავ, ანუ ძრავი არ ვარგოდა რეალურად, დიციჩქარეებს ვერ აღწევდა და ნუ ან თვითმფრინავზე ბევრად უკეთესი არისო რა, შესაბამისად მაგაზე უარი თქვეს და დაიწყეს V2-ის განვითარება და ახლა ამ V2-ში თვითონ ძალიან ბევრი ინოვაცია შევიდა, ანუ ერთი იყო ის, რომ ესე იგი საწვავი, თხევადი საწვავი ქონდათ და ესე იგი ძრავი განავითარეს, პირველი რაკეტის ძრავი მუშა, რომელიც იყო მართვადი. მე თვითონ ეს რაკეტა იყო მართვადი, ეგ იყო ერთ-ერთი მთავარი მომენტი, თორემ მანამდე არა უმართვადი რაკეტები მანამდეც არსებობდა, რა ვიცი, მე თავისთავად მაგალითად კაციუშა როა იყო რუსული და იგივე მაგალითად ჩინური, ისინი რა ქვია, ახალ წელს რო უშვებთ, რა ქვია, ხლაპუშკებს რო ეძახით, ხო? ხო, ხლაპუშკებს რო ეძახით, აი ეგენიც კი რაკეტებია, მაგრამ ეგენი არის უმართავი, ხო? და არის ყარსაწვავზე, ამიტომ არ შეიძლება მაგალითად იმითი სიძლიერის რეგულაცია და ამათი იყო თხევად საწვავზე და ესე იგი და მათი ფრენის ტრაექტორიის კონტროლი შეიძლებოდა და ყველაზე მთავარი გარღვევა ჩემი აზრით იყო მართვის კომპიუტერი იმდროინდელი. ეს არისო ელექტრონული კომპიუტერი, იყო ელექტრომექანიკური, ხო, მაგრამ იყო მართვის კომპიუტერი, ანუ რეალურად ზომავდა სიმაღლეს და ორიენტაციას და ცდილობდა სიმაღლის და ორიენტაციის მიხედვით გამოეთვალა ტრაექტორია, სად იმყოფებოდა, რომ საბოლოო მიზნად შეინარჩუნებინა წინასწარ მიცემული ტრაექტორია, რომ მიცემული მიზნისთვის მიღწია, ხო? და ეს საკმაოდ კარგად გამოსდიოდა და ჩემი აზრით ეგ იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი გარღვევა, რომელიც გერმანელებმა მაშინ გააკეთეს და მაშინ კოროლიოვი არ არსებობდა საერთოდ, ნუ რაღაცეებს აკეთებდნენ, მაგრამ საერთოდ კოროლიოვის არსებობის შესახებ მისი სიკვდილის მერე გავიგეთ საბჭოთა კავშირში და მთელ მსოფლიოში რა. ადამალული ყავდათ, ესე ვთქვა, ხო, რა? ადამალული ყავდათ, ხო. სტალინს ჰქონდა როგორც ისე რაღაც თავის ისინი, რომ ამერიკელებს არ მოეტაცებინათ, ან არ მოეკლათ და მოკლედ ამას მარ ციხეში ძიჯდა ეს კაცი, მე მგონი ცოტა ხნ თუ ჩასულა. გულაგში იჯდა, გულაგში იჯდა და ნუ ყველაზე სასაცილო ის არის, რომ იმან რა ქვია, თავისმა კონკურენტმა და აგრეთვე ერთ-ერთმა დიდმა ტვინმა გლუშკომ ჩაუშვა.
ხო და ეს ჩაშვებების დრო რო იყოს და 17 წელი და რაღაცეები და ამ გლუშკომ ჩაუშვა და ჩასვეს გულაგში და მე გათავისუფლებაც გლუშკოს ინიციატივით მოხდა, იმიტომ რომ გლუშკო მიხვდა რომ პატრიოტი თუ იყო და გარღვევის გაკეთება თუ უნდათ უნდა გამოეშვა ციხიდან, ხო? რაზე ჩაუშვა ესე უბრალოდ დამაინტერესებს შეკითხოსაც და ფენელსაც დაინტერესებს, ხო არ იცი რა და ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ეს ჩვენთვის არის ესე ვთქვათ მიზეზი საჭირო რა და იმდროინდელ საბჭოთა კავშირში საკმარისი იყო გეთქვა რომ ანტი საბჭოთა ელემენტი ხარ და ვсё მორჩებოდა მაგითი ლაპარაკი რა, ანუ რაღაცა ჩამოკიდეს და უთხრეს რომ ანტი საბჭოთა ელემენტი ხარ და ჩესვეს დამთავრდა, ხო და ეხა ეს ამ გლუშკოს როლი დიდია, იმიტომ რომ როგორ გერმანია რო დამარცხდა, ხო? მოხდა ესეთი რაღაცა, რომ ეს მთელი გუნდი, რომელიც ამ იმებზე მუშაობდა, რა ქვია, რაკეტებზე მუშაობდა, მათ ესმოდათ, რომ ეს მოწინავე ტექნოლოგიაა და ეს როგორც რუსების, ასევე ამერიკელების დიდ ინტერესს გამოიწვევდა და ეს მთელი გუნდი, თელმა გუნდმა მთელი ეს ნახაზებ დოკუმენტები რაღაცეები დაითრიეს და გაიქცნენ და დაიმალნენ ბავარიაში სადღაც მთებში ძალიან ღრმად და ეს ყველაფერი დამარხეს და ისხდნენ და ელოდებოდნენ როდის მოვიდოდნენ ამერიკელები, რომ ამერიკელებს ჩაბარებოდნენ რა და გააგზავნეს კიდევაც, მე მგონი ბრაუნის ძმა დადიოდა და ცდილობდა ამერიკელების ყურადღების მიქცევას რა და ამავე დროს რუსები მათ დაიპყრეს აღმოსავლეთ გერმანია, მათ შორის პენემუნდე და ის ადგილი სადაც ეს ძრავები კეთდებოდა რაღაც და დაიწყეს ამ ძრავების და ყველაფერი რაც რაკეტასთან ქონდა საერთო ყველაფრის გატანა რა და ესე იგი პირველი რუსული რაკეტა იყო ერთ-ერთი კოპია V1-ის ანუ არაფერი ყარანაერ ცვლილება არ გაუკეთებიათ, უბრალოდ ერთ-ერთში დააკოპირეს რა. ხო და ამ დაკოპირების დროს აღმოაჩინეს, რომ ძალიან ბევრი მასალა, ელემენტი, რაღაც ტექნოლოგია, რომელიც პირველად კი არა, არამედ მეორადი ტექნოლოგიები, რომლებიც აი ამის გასაკეთებლად გამოიყენება, საბჭოთა კავშირში საერთოდ არ არსებობდა და არც იცოდნენ რა. ხო და ესე იგი სტალინის ბრძანება და იყო ორი გამოსავალი, ესე იგი პირველი გამოსავალი იყო, რომ მაგალითად გაეგრძელებიათ ამაების გერმანიაში დამზადება, ანუ იმ ხალხის მიერ, რომლებიც ამას ისედაც ამზადებდნენ, იმ ქარხნებით, რომლებსაც ამზადებდნენ, ან გაეკეთებინათ ამ მეორადი ტექნოლოგიების ტრანსფერი და გადაწყვიტეს ამ მეორადი ტექნოლოგიების ტრანსფერის გაკეთება, რომ ყველაფრის წარმოება შეძლებოდა საბჭოთა კავშირში და დაიწყეს ქარხნების გატანა, ხალხის გაყვანა და ნუ ამ ხალხს ნორმალურ პირობებს უქმნიდნენ რეალურად რა. და ნუ ესე შექმნეს თავისი პირველი კოსმოსური რაკეტები საბჭოთა კავშირში. კი ბატონო, ანუ რეალურად გამოვიდა, რომ გამოდის, რომ რაღაც გერმანიიდან ასე ვთქვათ, გადმოიღეს, ხო, ეს ყველაფერი. კი, ორივე, ანუ საბჭოთა კავშირმაც და შეერთებულმა შტატებმაც, ხო, ანუ იქაც წაიყვანეს ახლა ბოლო-ბოლო ეს ბრაუნი და თავისი გუნდი, მაგრამ ესე ვთქვათ, გულში არ ჩაიხუტეს, ასე ვთქვათ, რა, ისინი იქ ისხდნენ და თითქმის არაფერს არ აკეთებდნენ, მათი ნდობა დიდი არისო და ესე ვთქვათ, Air Force-ი და Navy თვითონ ცდილობდნენ თავისი რაკეტების გაკეთებას, მაგრამ დიდი წარმატებები არ ჰქონდათ და რაღაც ეტაპზე ჩართეს, ასე ვთქვათ, ბრაუნი და მისი გუნდი ამ საქმეში და მართლა წარმატებებს მიაღწიეს. ხო, ანუ და რეალურად შეგვიძლია გადავიდეთ უკვე იმ თემაზე, რაც არის უშუალოდ კოსმოსში ადამიანის გასვლა, ხო? ამ ხრივ საინტერესოა ძალიან, აი როგორი იყო პირველი ესე ვთქვათ რაკეტები, რომლებიც რეალურად გავიდნენ კოსმოსში. და ერთ შეკითხვა გამიშდა კიდე, თვითონ ფონ ბრაუნს, რომელიც მაშინ ესე ვთქვათ ემსახურებოდა ფაშისტურ გერმანიას, რამდენად აი როგორ არის ისტორიულად ცნობილი, ანუ რამდენად დისკომფორტი ჰქონდა სიტყვაზე იმის საკეთებდა და რამდენად შეიძლება ითქვას ეს, რომ რაღაც შენიღბული იყო მისთვის ეს ყველაფერი საბოლოოდ იმისთვის, რომ შექმნილიყო ეს რაკეტები არა სიტყვაზე ქალაქს დაბომბვისთვის, არამედ უფრო ა კოსმოს ატუსებას რომ მოხმარებოდა, აი როგორ რა ვიცით ამაზე, რა ცნობები გვაქვს.
ხო, მეც მიფიქრია მაგაზე რა, ანუ ხო. ერთი ვარიანტი არის, რომ ასე ვთქვათ, ფონ ბრაუნი იყო SS-ის წევრი, SS-ი არის, იყო ელიტარული შენაერთი გერმანელებისგან, ნუ აი ყველაზე გულმძვინვარე ფაშისტები მანდ იყვნენ გაწევრიანებული და ბევრი მისი თანა მოაზრე და თანამომუშავე ეგეთი იყო, ხო? და ნუ ერთი შეგვიძლია დავიჯეროთ, რომ მართლაც ესეთი გულანთებული ფაშისტი იყო და გულით ბოროტი ადამიანი იყო და ამ რაკეტების კეთების დროს ბოროტად იცინოდა და წარმოედგენდა მკვდარ ინგლისელ ბავშვებს და ძალიან უხაროდა, ხო? და მეორე ის, რასაც თვითონ გვიმტკიცებს, ანუ თვითონ გვიმტკიცებს, რომ არასდროს არ ყოფილა ნაციონალ-სოციალისტი, არასდროს არ სჯეროდა ამ ომის და მაიმუნობის, ამას ყველაფერს მხოლოდ იმიტომ აკეთებდა, რომ უფრო მაღალი იდეები სჯეროდა და ადამიანების კოსმოსში გასვლა უნდოდა და საერთოდ ეგონა, რომ ამ ასე ომს უფრო მალე დაასრულებდა, ნუ რაღაც ეგეთი რაღაცეებს, და საერთოდ არ ყოფილა ამ თამაშის წევრი. რა თქმა უნდა, ამას ამბობდა მერე, მაგრამ ამერიკულმა საზოგადოებამ ძალიან დიდი დრო მოანდომა და საშუალება მისცა. ეს არის ამერიკული წესი, არის აი ამის გადამუშავების, ანუ ჩვენ საბჭოთა კავშირში არ გვქონდა ეგეთი ფუფუნება, რაიმე ცუდი თუ ხდებოდა, იმის გადამუშავებაზე ლაპარაკი ზედმეტი იყო, უბრალოდ იმაზე არ ლაპარაკობდნენ, ან ტყუილებით ფარავდნენ ხოლმე. და ამერიკელებმა გადამუშავეს, ანუ ეს ვერნა ფონ ბრაუნი ალაპარაკეს, მისი თანამოაზრეები, ვინც მათთან ერთად მუშაობდნენ, იმათ მათ ილაპარაკეს, ყველაფერი მოყვეს, მოინანიეს, სასამართლოები ჩატარდა, ამ სასამართლოებზე მიმდინარეობდა გარჩევა, რომ რამდენად იყო ეს ჩართული და იცოდა თუ არა იმის შესახებ, რომ ასე ვთქვათ, ამ რაკეტების აწყობა ხდებოდა საკონცენტრაციო ბანაკებში და ამ საკონცენტრაციო ბანაკებში ფაქტიურად ხალხი იხოცებოდა და იღუპებოდა ამ რაკეტებისთვის და იცოდა თუ არა მან ეს, და ნუ იფიცებოდა და ამბობდა, რომ არ იცოდნა, და ნუ ეს გადაამუშავეს კი ბატონო. ყოველი შემთხვევისთვის. შესაბამისად, მე პირადად მგონია, რომ სიმართლე სადღაც შუაში არის რა. მე კი ბატონო. მგონია, რომ ადამიანები ძალიან ხშირად გაეხვევიან ხოლმე, ასე ვთქვათ, პატრიოტულ ბურუსში და რაღაცეების ჯერად, რაც სიმართლეს არ შეესაბამება რა, მეც მქონია ეგეთები. და ესე ვთქვათ, მერე მოდის გადამუშავების ფაზა და ის ადამიანები, რომლებიც ამას მერე ინანიებენ და შეუძლიათ უკან გაიხედონ და გადამუშავონ თავის შეცდომები, მე მგონი აზრი არა აქვს მათ დასჯას, ხომ? და კი ჩემი ბატონო. აზრით ხო, შეიძლება რაღაც კომფორტშიც იყო იმ კუთხით, რომ სიტყვაზე თავის თავსაც სადღაც ну აჯერებდა რომ სავალდეს მართლა რაღაც დიდებულ რაღაც მოხმარდებოდა, ხო, ну ეს რთულია მართლა, რომ ზუსტად თქვათ რა იყო მის გონებაში იმ მომენტში, ну ხო, cognitive denial-ში იყო კი ნაწილობრივ, ალბათ, კი ალბათ. ბატონო. მაგრამ ნუ სადღაც შუაში არის ეს, ნუ მთლად ეგეთი კრავიც არ იყო, მე მგონი. ხო. კი ბატონო. ეხა რაც რუსებს და გაგარინს შეეხება რა, ასე ვთქვათ. ხო, იმიტომ რომ საბოლოოდ ვიცით, რომ მიუხედავად ამ ფონ ბრაუნისა, რუსებმა ესე ვთქვათ თავიდან საბჭოთა კავშირმა გაასწრო, ხო? აი და ეს საინტერესოა, დღემდე ბევრისთვის ეს გაუგებარიც არის ბევრისთვის, რომ აი როგორ მოახერხა სიტყვაზე საბჭოთა კავშირმა უცებ ამ ბოლაში დაწინაურება და თავიდან ასე ვთქვათ ლიდერობდა, ხო, ამ კუთხით, აი ეს როგორ მოხდა? აი, მე ძალიან სუბიექტური ვარ მაგ საკითხში და ამიტომ ესე იგი ჩემ აზრს გეტყვით და რა ვიცი, შეიძლება მაგაზე დავა და მსჯელობაც მოვაწყოთ. აქაც ასე ვთქვათ, ადამიანის კოსმოსში გაშვების დრაივერი საუბედროთ ის არ ყოფილა, რომ მოდი ასე ვთქვათ ადამიანმა დაიპყროს კოსმოსი და ასე შემდეგ. ელემენტარული რამ იყო, იყო ხო, ჩვეულებრივი ცივი ომი იყო. და ესე იგი, იმის გამო, რომ მაგ დროს ავტომატიზაცია, კომპიუტერები ახლა ჩვენთვის ძალიან მარტივ წარმოსადგენი არის, რა ვიცი, მე რაღაცა გაფრინდა მარსზე, იქ მიწა ამოთხარა, იარა გაფრინდა, დაჭდა, რაღაცები გაზომა და მონაცემი გამოგვიგზავნა. ეს ჩვენთვის ძალიან მარტივი წარმოსადგენია და მაგ დროს კომუნიკაციები და კომპიუტერი და მართვის სისტემები ესეთი განვითარებული არ იყო. ანუ შესაბამისად, შენ თუ გინდოდა რაიმე აზრიანის გაკეთება კოსმოსში, ხო? ესე იგი, აზრიანი არსება უნდა ჩაგესვა და გაგეშვა იქ. ანუ პილოტი, რომელიც ასე ვთქვათ,
იქ ზემოთ რაღაც გაზომვებს ჩაატარებდა, იქიდან დაკვირვებებს ჩაატარებდა, სურათებს გადაიღებდა. საერთოდ, რა ვიცი მე, საომარი სიტუაცია რომ ყოფილიყო, გაისვრიდა, დაზვერვას ჩაატარებდა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი და ამ იმეებს, რა ქვია, მონაცემებს ვერ გადმოსცემდა, უნდა ჩამოსულიყო და ჩამოეტანა ეს სურათები ფიზიკურად, რა. შესაბამისად, როგორც კი შეძლეს პირველი, ასე ვთქვათ, სატელიტის გაშვება სპუტნიკის, მაშინვე ფაქტიურად დაისახა მიზანი ადამიანის გაშვების, იმიტომ რომ რაიმე აზრიანი რო გაკეთებდნენ, ამუთ გჭირდებოდა ადამიანი, ხო? ხო და ასე ვთქვათ, ეს საბჭოთა კავშირის დაწინაურება ჩემი აზრით საკმაოდ სიმბოლური არის, იმიტომ რომ აი რო გადავხედოთ Space Race-ის, ანუ აი ამ Space Race-ის timelines, ხო? ნახავთ, რომ რაღაც დაშორება მათ, ასე ვთქვათ, წარმატებებს შორის არის თვეები, წლებიც კი არ არის, რა. ანუ პირველი სატელიტი სპუტნიკ 1 გაუშვეს რუსებმა 57 წელს, იგივე 57 წელს გაუშვეს ამერიკელებმა. რუსებმა გაუშვეს ნოემბერში ლაიკა, შემდეგი წლის რაღაც დეკემბერში გაუშვეს ამერიკელებმა მაიმუნი, რა. ანუ აი ესეთი დაშორება არის თვეები, ასე ვთქვათ, მათ წარმატებებს შორის. უბრალოდ საბჭოთა კავშირისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო პაბლისიტი. რატო იყო მნიშვნელოვანი პაბლისიტი? ჭირდებოდათ ბაი-ინი, ესე იგი ორი მიზანი იყო, რა. ანუ ერთი იყო ბაი-ინი თავის მოსახლეობასთან, ანუ უამრავი ფული ხარჯებოდა, ასე ვთქვათ, ICBM-ის ინტერკონტინენტალური ბალისტიკური რაკეტის განვითარებაში, რა. ანუ ეს იყო ის რაკეტები, რომლებსაც ატომური ბომბი უნდა მიეტანათ ამერიკაში, რა. ანუ ბირთვული დარტყმა ეწარმოებინათ და ესე იგი უამრავი ფული მიდიოდა და ესე ვთქვათ, საბჭოთა მოქალაქისთვის, მიუხედავად იმისა, რომ არ იყო გამჭვირვალე რამდენი ფული მიდიოდა, მაინც საჭირო იყო იდეა, რა. ანუ საჭირო იყო იმის ჩვენება, რომ აი რისთვის ვიღწვით, სად მივდივართ და ამ ბაინისთვის, საკუთარი მოსახლეობის მოტივაციისთვის ჭირდებოდათ ეს წარმატებები. ეგ ერთი იყო და მეორე იყო, რომ ესე ვთქვათ, შეჯიბრი იყო მსოფლიოში, ასე ვთქვათ, სისტემების უპირატესობის თაობაზე. შეხოთაშორზე შეჯიბრი დღესაც მიმდინარეობს, ოღონდ უკვე ჩინეთთან. ანუ საბჭოთა კავშირი ამბობდა, რომ ნახეთ, აი კაპიტალისტური სისტემა და ჩვენი სოციალისტური კომუნისტური სისტემა, ხო? ისინი ვერ აკეთებენ რაღაცებს, ხო? იმიტომ რომ არიან გაღორებულები, ჩვენ კიდე გვაქვს შესაძლებლობა, რომ აი კონცენტრაცია მოვახდინოთ რესურსების, მივმართოთ ცენტრალიზებულად, აი როგორც საზოგადოება მივახციოთ უფრო რაღაცას. და ეს ძალიან დიდი მოტივატორი იყო როგორც ქვეყნის შიგნით, აგრეთვე ქვეყნის გარეთ, იმიტომ რომ ქვეყნის გარეთა perception-ი იყო ქვეყნებისთვის, რომლებიც, რა ვიცი, მერყეობდნენ ამ კომუნიზმსა და კაპიტალიზმს შორის, ხო? ხედავდნენ რა სტრაფად ვითარდება საბჭოთა კავშირი, რა წარმატებებს აღწევს და ასე შემდეგ, ხო? და ეხა დამეთანხმები, რომ მაგალითად მაიმუნის კოსმოსში გაშვებასა და ადამიანის კოსმოსში გაშვებას შორის, ხო? დიდი გეპი არ არის, რა. ესე იგი, გეპი არის ჩემი აზრით მხოლოდ წონა და რისკი, ხო? ანუ მაიმუნს რატომ უშვებ? იმიტომ რომ ვერ რისკავ ადამიანის გაშვებას, ხო? და საბჭოთა პროგრამა იმით იყო ცნობილი, რომ ამ რისკებზე უფრო ადვილად მიდიოდნენ და ეგ იყო მაგალითად საბჭოთა ჰეროიზმით მოტივირებული, რა. აი შენ ალბათ თავისუფალ საქართველოში ხარ გაზრდილი და მე საბჭოთა კავშირში დავიბადე ჯერ კიდევ და ჩვენთან, ასე ვთქვათ, რა ვიცი მე, ითვლებოდა ნორმალურად, რა ვიცი, ზოია კოსმოდემიანსკები და ვიღაცეები ტანკებს უვარდებოდნენ ბომბებით, რა ქვია, ბომბებით, ქვეშ და ესე ვთქვათ, ერთი ადამიანის სიცოცხლე ერთ ტანკზე რო გაგეცვალა იყო ნორმალური, ამას ბავშვობიდან გვასწავლიდნენ, რა. ანუ წარმოიდგინე, ერთი ტანკი რაღაც რკინა და ერთი ცოცხალი ადამიანი, ხო? ხო და ეგ გაცვლა ითვლებოდა ფეა გაცვლად, ანუ ქართულად როგორ არის? იმან სამართლიან. სამართლიანად, ხო? სამართლიან გაცვლად. ანუ ჩვენ რო გაგვეშვა ეს გაგარინი და იქ რო მოგუდულიყო ზემოთ, ხო? მამენტ საბჭოთა
საბჭოთა საზოგადოება დიდად არ აღშფოთდებოდა და იტყოდა, რომ რა ვიცი, სამშობლოსთვის დაიღუპა, შესწირა თავი, ჩასვავდნენ ახალ გაგარეს და გაუშვებდნენ ზემოთ მოსაგულად. ხო, პრობლემა არ იყო. და ამერიკაში კიდე ძალიან ეშინოდათ პირიქით საზოგადოებრივი აზრის, იმიტომ რომ როგორც კი ერთი ადამიანი დაიღუპებოდა და ადამიანის სიცოცხლე შეეწირებოდა, რამე სულ ერთია რას იქნებოდა ეს მეცნიერება, პატრიოტული იდეა, რაც არ უნდა ყოფილიყო, მაშინვე საზოგადოებრივი მხარდაჭერა ამ პროექტისადმი საშინლად ეცემოდა. ხო, შესაბამისად ძალიან ეშინოდათ ამ შეცდომის დაშვების და ამიტომ ადამიანი მარტო მაშინ ჩასვეს, როდესაც აი რა ვიცი, 110%-ით იყვნენ დარწმუნებული, რომ ყველაფერი კარგად იქნება, მით უმეტეს პირველ ჯერზე, ხო? საბჭოთა კავშირში რომ გაეშვათ და ის რომ მოგუდულიყო, რა ვიცი, მე შეიძლება არც გაგვეგო, იმიტომ რომ მაგალითად იმის შესახებ, რა ქვია, გაგარინის წარმატების შესახებ მხოლოდ ფრენის დასრულების შემდეგ გავიკეთე. ანუ გაშვების მომენტში საბჭოთა მოქალაქეებს არ უთხრეს, რომ აი ახლა გაგარინი გაფრინდა, მოდი დაველოდოთ რა მოხდება. ამერიკელებს ეგ ფუფუნება არ ჰქონდათ, რომ რაღაცეები მიეჩქმალათ, მიეჩუმებინათ, ამიტომ იყვნენ ბევრად უფრო ფრთხილები და ბევრად უფრო დაფიქრებულები, წინდახედულები და რუსები უფრო ჩერეზ ნემაგუზე მიდიოდნენ. შესაბამისად, მე შემიძლია თამამად თქვა, რომ აი ეს წარმატებები, ხო, რა თქმა უნდა იმის თქმა, რომ ასე ვთქვათ, ტექნოლოგიურად რუსები ჩამორჩენილები იყვნენ, არ შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან წინწასულები იყვნენ და თითქმის ამერიკელები და რუსები თითქმის ერთ დონეზე იყვნენ, მაგრამ აი რუსებს თითქოს უპირატესობა ქონდათ, ეგრე არ ყოფილა რა, ანუ დიდი უპირატესობა არ ქონიათ, თითქმის ერთ-ერთში მიდიოდნენ, უბრალოდ რუსები ძალიან კარგად არტყავდნენ აი ამ პირველობის რისკავდნენ, შეიძლება ითქვას ესე იგი. ხო, უფრო რისკავდნენ, ვიდრე სიტყვაზე დასაყრდნენ. კი, კი. ესე იყო, ხო. და მაგის აღმოსაფრთხოელად ხა იმათმა, რა ქვია, ამერიკელებმა ზუსტად ეს მთვარის პროგრამა გააკეთეს, სადაც აი ერთ დიდ ისეთ რაღაცას გაარტყეს, რაც რუსებისთვის ელემენტარულად რესურსებით მიუწვდომელი იყო რა, ფაქტიურად ამათმა კაპიტალიზმით აიღეს რა. ხო, აი ეგ არის კიდე საინტერესო, ანუ ესე იგი, სხვა კოსმოსში თუ შეძლო რუსეთმა საბჭოთა კავშირმა პირველად გასვლა, პირველმა გასვლა, რა მოხდა უშუალოდ ესე ვთქვათ თვარის მისიასთან დაკავშირებით, ხო? ანუ აი ტექნიკური კუთხითაც რო ახსნათ, ეგეც ძალიან საინტერესო იქნება ალბათ, ხო? ანუ ეს რა რესურსებთან იყო მაშინ ეს დაკავშირებული, რა რესურსები იყო საჭირო, ან როგორ შეძლეს საერთოდ იქამდე მისულიყვნენ, ხო? იქ ვისაუბრეთ მეორე მსოფლიო ომში და ომზე და იქ შედარებით პრიმიტიულ ტექნოლოგიაზე, ხო, რომელიც სიტყვაზე შეიძლება ქალაქს, აი ქალაქამდე ვერ მიიღწია კონკრეტულ თავის მიზნესთვის და აი როგორ მოხდა აი ამის ესე ვთქვათ განვითარება ამ კუთხით, აი ეს ძალიან საინტერესოა. ხო, აი კენედის სპიჩის შემდეგ, ხო, ამერიკამ მოახდინა რესურსების რაღაც უპრეცედენტო მობილიზაცია ამ აპოლოს პროექტის განვითარებისთვის და შექმნისათვის. და ეს ფული, ასე ვთქვათ, ჩაიყარა არამარტო, ჩაიდო არამარტო, რა ვიცი, მე შევქმნათ რაკეტა, არამედ უამრავი გვერდითი ტექნოლოგიის შექმნა გახდა საჭირო რა. ანუ გვერდითი ტექნოლოგიებში რას გულისხმობ? მაგალითად, დაჭირდათ კომპიუტერული სიმძლავრე, შეიქმნა კომპიუტერები IBM-ს დაუკვეთეს, უზარმაზარი კომპიუტერები. საჭირო გახდა ბორდ კომპიუტერების შექმნა, მეხსიერების შექმნა, პირველად შექმნა ეს Apollo Guidance კომპიუტერი, რომელიც, რა ვიცი, მე შედევრი არის იმ თავისი დროის. პროგრამირების ენა შეიქმნა სპეციალური მაგისათვის. ანუ ეხლა რო გადავიდეთ, რა ვიცი, მე ტექნოლოგიებზე, space suit-ი შეიქმნა, ანუ კოსტიუმი, რომლითაც ასტრონავტები გამოვიდნენ გარეთ, ეგ იყო თავისი დროისთვის ძალიან დიდი გარღვევა. ამას უძღვებოდა Gemini პროგრამა, რომელიც გულისხმობდა კოსმოსში გასვლას და სხვადასხვა მანევრების შესწავლას, აი მაგალითად კოსმოსში დოკინგის მანევრის შესწავლას. აი ბევრი რაღაც ისეთი კვლევა ჩატარდა, ანუ როგორც მანამდე ვთქვი, საჭირო იყო ასე ვთქვათ მეცნიერული წინსვლები, რომლებსაც მე
ინჟინრული წინსვლას იწვევს და მე ინჟინრული წინსვლა იყო საჭირო და ამ შემდეგ ანუ ძალიან გრძელი ჯაჭვი იყო მეცნიერული ინჟინრული გარღვევის, მეცნიერული ინჟინრული გარღვევის და ესე ვთქვათ, შტატები მაგ დროს კერძო კომპანიებს უკვეთავდნენ ამ ყველაფერს, ხო? და side effect-ი რა იყო? ესე ვთქვათ, მე თუ ვქმნი ეგრეთ წოდებულ guidance computers, რომელსაც შეუძლია ასე ვთქვათ, სატელიტის კოსმოსში მართვა, ხო? ის კომპანია, რომელმაც ამის შექმნა ისწავლა, ამის დაპროგრამება ისწავლა, იმ კომპანიას შეეძლება, ასე ვთქვათ, შესაბამისი სამხედრო ვარიანტის შექმნაც რა. ანუ ცოტათი მოატყუეს, ასე ვთქვათ, ამერიკელი გადამხდელი, მოსცინცლეს ფული მთვარეზე წასასვლელად, მოახდინეს სამეცნიერო ტექნიკური გარღვევები, რომლებიც მერე სამხედრო მიზნებით იქნა გამოყენებული, ხო? ესეთი ტრიუკი გამოიყენეს, ასე ვთქვათ. ხო, და საბჭოთა კავშირმა როგორც კი კენედიმ გამოაცხადა მთვარეზე წასვლა, საბჭოთა კავშირმა შეაფასა და მიხვდნენ ძალიან ადრე მიხვდნენ, რომ ეს უზარმაზარ რესურსთან იქნებოდა დაკავშირებული, ხო? და მაგდენი ფულის ჩაყრას რუსები ვერ შეძლებდნენ და ამიტომ დაიწყეს ასე ვთქვათ შორტკატის ძიება რა. ეს ვთქვათ შორტკატის პოვნა საბჭოთა კავშირში ძალიან ცნობილი მოვლენა იყო. მაგალითად ერთ-ერთი გარღვევა და ერთ-ერთი რეკორდის დამყარება როცა ჭირდებოდათ, ხო? რაღაც რევოლუციის, რაღაც 30 თუ 40 წლის თავი იყო და ნუ რაღაცა უნდა გაეკეთებინათ ესეთი შტამბეჭდავი და თქვეს რომ მოდი ისე ვთქვათ, რა შეგვიძლია გავაკეთოთ. და ბრეინსტორმინგეს და აღმოჩნდა რომ დიდი არაფერი რა, ასე ვთქვათ, რომ სენსაცია წარმოებიათ და ნუ ერთ-ერთი წინადადება იყო რომ მოდი სამი კაცი გაუშვათ კოსმოსში რა. ანუ მანამდე მხოლოდ ორი იყო გაშვებული და სამი არ ყოფილა გაშვებული და ერთდროულად, ხო? ეს ანუ ერთდროულად, ხო, ხო, სამი ერთი კაფსულით, ხო? და ნუ რა ვქნათ ორკაციანი კაფსულა გვაქვს და მოდიო მაშინო ასე ვთქვათ, რაღაცებზე უარი ვთქვათ, მაგრამ ამათ ეცვათ მაგალითად კოსმოსური ისინი რა ქვია, სკაფანდრები თვითონ კაფსულაში, ხო? და მოდი სკაფანდრები გავხადოთ, ნუ ეგ წონას მოაკლდა. მოდი სკამები გავამარტივოთ, გაამარტივოს სკამები. მე რაღაცეები მოაკლეს და აღმოჩნდა, რომ სამი კაცის ჩატენვას ახერხებენ წონითაც და ნუ მოცულობითაც როგორღაც, ხო? მაგრამ ნუ სულ ცოტა აკლდებათ, 60 კილო აკლდებათ თუ რაღაც ეგეთი და აი არ დაიჯერებ რა გააკეთეს კოსმონავტები დასვეს დიეტაზე. მართლა. მართლა, ხო? და ეს ხალხი გახდა დასუსტდა და ისე რომ ესე ვთქვათ, ჩატეულიყო ამ წონის და გაისროლეს ეს სამი კაცი, ჩამოვარდა ეს სამი კაცი ქვემოთ, ხო? და ისე რა ქვია, ნუ რა და დასხდე, ყველაფერმა კარგად ჩაიარა და სხვათაშორის ის კაცი, რომლის იდეაც იყო ეს, თვითონ ერთ-ერთი ასტრონავტი იყო. ხო და ნუ იზე იმეს და გამოაცხადეს, რომ რა ვიცი მე, რევოლუციის წლისთავთან დაკავშირებით საბჭოთა კავშირმა დიდი გარღვევა გააკეთა და სამი კაცი გაუშვა. თუმცა აი არის კი ვიცოდი მე ხე ეს კონკრეტული მომენტი. ფაქტია რომ ვერ გაამართლა, ხო? იმიტომ რომ რაღაც მასიური ის ვერ მოიპოვა მაგრამ რომ სამი კაცი გაუშვეს მაგით დიდი. ხო, მაგრამ იმ დროს საკმარისი იყო, რომ რა ვიცი მე ნიუ-იორკ ტაიმ ეს პირველ გვერდზე დაბეჭდილიყო რა. ეგ მოვლენა და ნუ მაშინ ჰაიპი იყო ამ ყველაფრის გარშემო და ბახ ხედავ სამი კაცი და ნუ ესე იგი ისევ ჯობი ვართ ამერიკელებს, ხვდები? ანუ ეს პერსეპშენის შენარჩუნება შორტკატების ხარჯზე, ხო? და აი მთვარის პროგრამისთან დაკავშირებითაც გადაწყვიტეს, რომ ეგეთი შორტკატი გაეკეთებინათ, ხო? და დაიწყეს ბრეინსტორმინგი იმ მიმართულებით კი არა, რომ სად ვიშოვოთ ფული და რესურსი, რომ ამ ხელა პროგრამა განვახორციელოთ და ამერიკელებს დავეციოთ რა. იმიტომ რომ ამერიკელები ძალიან თანამიმდევრულად იცოდნენ, რამდენი ათეული წელი დაჭირდება, რა საით ტექნოლოგიები დაჭირდება ამ ყველაფერს და ნელ-ნელა მიდიოდნენ მაგ მიზნისკენ რა და ყრიდნენ უზარმაზარ ფულს, ხო? და ამათ მე იმასი ფიქრი კი არ დაიწყეს, რომ ეს ფული სად ვიშოვოთ, არამედ დაიწყეს, რომ აი როგორ ვიმაიმუნოთ და როგორი რა შორტკატი ვიპოვოთ, რომ უფრო იაფად და სწრაფად ჩავიდეთ მთვარეზე, რა. ხო, და ნუ მანდ შექმნეს სხვათაშორის ძალიან კარგი ძრავი და რა ვიცი მე, რაკეტა N1, რომ
რა ვიცი, გაგონილი გექნება, რომელიც იყო იმისთვის, რომ მთვარეზე გასაფრენად იყო და ნუ ამ რაკეტამ ძალიან არ გაამართლა რა. ანუ იმდენად არ გაამართლა, რომ პირველი კატასტროფის დროს ისე აფეთქდა, რომ ასე ვთქვათ, ყველა მთელი პერსონალი ამოხოცა რა, რაც ვინც იქ დამსწრე იყო, იმ ხელ აფეთქება იყო და ლაუნჩპედი დაანგრია და აი საშინელი კატასტროფა იყო, ძალიან ბევრი ადამიანი დაიხოცა. ამან რამოდენიმე წლით გადადო, მერე გააკეთეს N1-ის მეორე ვერსია, ისიც ჩამოვარდა და ნუ მესამე რაღაც ცოტათი აფრინდა და ჩამოვარდა და მერე გააჩერეს რა. ხო და ეგ იყო ყველაფერი, ისა რა ქვია, გლუშკოს ინიციატივა, მაშინ როდესაც კოროლიოს ცოტა უფრო სხვა იდეები ჰქონდა და ნუ იმ იდეებს არ წაყვნენ, იმ მიმართულებით არ წავიდნენ რა. ანუ შიდა კონკურენცია გაიჩითა რა, ერთ-ერთმა უფრო მეტი ფინანსირება მიიღო ვიდრე მეორემ და მაგის მერე უარი თქვეს, ასე ვთქვათ, მთვარეზე და გააკეთეს კონცენტრაცია, ფოკუსირება სხვა მიმართულებით, კერძოდ კოსმოსში, კოსმოსური სადგურის შექმნაზე. ხო, თქვენს რო ეს მთვარე ჩვენი პრიორიტეტი არ არის, ვქმნით კოსმოსურ სადგურს. ხო. თუმცა ეს აი მე როგორც ვიცი კიდე ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც სიტყვა საფრთხეში ძალიან გაუჭირდა, ის ყავს თუ კოროლიოვი რომ მოკვდა, ხო, მოულოდნელი სიკვდილით და აი ამ ხრივ რამდენი დარტყმა იყო ეგ თვითონ მაშინ დეგლიმისთვის ეს მისიებისთვის. ხო, ამბობენ რომ ძალიან დიდი დარტყმა იყო და ეს კოროლიოვი მნიშვნელოვანი პიროვნება იყო, მაგრამ იმიტომ კი არ იყო მნიშვნელოვანი, მარტო იმიტომ კი არ იყო მნიშვნელოვანი, რომ რაღაც გენიოსი იყო რა, არამედ წონა ჰქონდა და ეთქმოდა რაღაცები საბჭოთა ხელმძღვანელობაში, ხო? და აი, რა ვიცი, შენ რამდენად აი ქართულ მსმენელს რამდენად ესმის ეს მთელ ამ ტოტალიტარულ სისტემებში, ხო? ერთ-ერთი დიდი პრობლემა არის სიმართლის თქმა. როცა გაგშიში მაგის, ხო, სიტყვაზე? როცა გაგშიში რაღაც მოყვება, კი ბატონო. ხო, ხო. ანუ ამ ის ტოტალიტარულ ლიდერებს ძალიან არ უყვართ ის სიმართლის მოსმენა, ხო? და თან ცხოვრობენ რაღაც ილუზიაში, რომელსაც კომფორტულ ილუზიაში, რომელსაც მათ გარშემო მყოფნი უქმნიან, ხო? და შესაბამისად შენ თუ ხარ, ასე ვთქვათ, ვიღაცა დამწყები ბიუროკრატი, ხელმძღვანელი ამ კოსმოსური სააგენტოსი, რომელსაც კოროლევისნაირი წონა და სახელი არ აქვს, ხო? და მიდიხარ, რა ვიცი მე, პარტიის ხელმძღვანელთან ან არმიის გენერალთან და ეუბნები, რომ ეს არის სისულელე და ეს არ უნდა გავაკეთოთ და უნდა გავაკეთოთ ეს, ხო? ძალიან დიდია რისკი იმისი, რომ გაგიშვას ძველ რუსული გამონათქვამის გამოყენებით ერთგან და შენი ადგილი სხვამ დაიკავოს. ხო, შეზემოზე შენ სიცოცხლეს და შენს პოზიციას უფრთხილდები და ცდილობ, რომ რაღაცა ტყუილებით მოუქონო თავი და შესაბამისად ეს ტყუილები მერე შენვე ხვდება გზაში და ვერ აღწევ შედეგებს და ნუ იხლართები აი ამ ტყუილებში, ხო? ხო, და ეს მოხდა ფაქტიურად კოროლიოვის სიკვდილის მერე, იმიტომ რომ კოროლიოვს ჰქონდა სტენდინგი რა, ანუ შეეძლო მისულიყო და მაგიდაზე ებრახუნებინა იქ ბრეჟნევებისთვის და ხრუშოვებისთვის და მაგის უნარი და მაგისი საშუალებას მის შემდგომ მოსულებს არც ერთს არ ჰქონდა, ხო? და მე მგონი მისმა ტექნიკურმა გენიოსობამ კი არ შეაფერხა, არამედ მისმა პიროვნების არარსებობამ, აი ესეთი პიროვნების არარსებობამ უფრო შეაფერხა პროგრესი რა. მაშინ როდესაც ხო, ანუ რაღაც ადამიანები გამოჩნდნენ, რომლებიც სიტყვაზე, ასე ვთქვათ, რაც ყოველთვის თავს უქნევდნენ, ან ეტყოდნენ, რომ კი, ამას გავაკეთებთ, მაგრამ საბოლოო ჩემში შეიძლება არაფერი არ გამოსულიყო, რაღაც ეგეთი, ხო? კი. აი ესეთი ეს იყო, მე მგონი, უფრო მთავარი პრობლემა, იმიტომ რომ ცოდნა, ასე ვთქვათ, ცოდნა და ინჟინრული
ჩვევები და იყო განაწილებული რა, ანუ იყო ძალიან ბევრი ჭკვიანი და შესაძლებლობის მქონე ადამიანები, რომლებსაც ამის ტექნიკურად განხორციელება შეძლებოდათ, მაგრამ აი მენეჯერი, რომელსაც უნარი ექნებოდა, ასე ვთქვათ, პარტიასთან კომუნიკაციის, ეგ აკლდა საბჭოთა პროგრამას. აი შენ ახსენე კოსმოსის საერთაშორისო სადგური, ხო, კოსმოსური და აი ამ ხრივ აი დღეს ვიცით ICS-ის არსებობა, ხო, საერთაშორისო კოსმოსური სადგურის და შენ თქვი რომ სიტყვაზე საბჭოთა კავშირს მათქვა რომ ჩვენ უნდა შექმნათ კოსმოსური სადგური და ამ ხრივ როგორი იყო პირველი კოსმოსური სადგური, როგორ შეიქმნა ეს, ეს ძალიან საინტერესოა. ხო, ну, პირველი იყო სხვადასხვაშორის არის იყო სამჭოთა, იყო Skylab-ი რა, ამერიკელების შექმნილი. ხო და Drive-ი, ხო, კოსმოსურ სადგურს ვერ უწოდებ, იმიტომ რომ აი მან ზღვარი საკმაოდ საინტერესო არის, ანუ როგორ გითხრა, ანუ ვთქვათ, რაკეტას, ხო, შეუძლია გაიყვანოს, შეუძლია კოსმოსში გაიყვანოს სატელიტი რა. სატელიტი საკმაოდ პასიური რამ არის, ანუ თავისი ძრავი და მოძრაობის საშუალება შეზღუდული აქვს ძალიან, ანუ მარტო თავისი ორიენტაციის შეცვლა შეუძლია ოდნავ, ხო? შიგნით ზის თუ არა ადამიანი ეს მეორადია და ნუ იქ ცხოვრება შეუძლებელი არის რა. ესეთი იყო მაგალითად იგივე გაგარინის კაფსულა, იყო სატელიტი რა. შემდეგი ნაბიჯი არის ეგრეთ წოდებული კოსმოსური ხომალდი. კოსმოსური ხომალდი შეიძლება კოსმოსში ორბიტაზე, არა მარტო ორბიტაზე გახვიდე, არამედ ორბიტა შეიცვალო, ანუ იქ ზემოთ იფრინო რა. იქ ფრენა ბევრად უფრო სხვანაირად ხდება ვიდრე დედამიწაზე, მაგალითად თვითფრინავთ, იქ არ შეიძლება ეგ შემოტრიალდე მარჯვნივ და გაფრინდე რა. ანუ იქ ზრობ 8000 კილომეტრის საათში სიჩქარით, სადღაც 240 კილომეტრ სიმაღლეზე ან უფრო მაღლა და შეიძლება მხოლოდ ორბიტა შეიცვალო, ანუ შეიძლება უფრო მაღლა ახვიდე, უფრო ქვემოთ ჩამოხვიდე, გაწელო ორბიტა, შეამციროთ და ასე შემდეგ. ხო და ამ ორბიტაზე კოსმოსურ ხომალდს შეუძლია მანევრირება და აქ აგრეთვე შესაძლებლობები არის იქ გაჩერების რა. ეხა რა არის, ასე ვთქვათ, სადგური, რომ გადავიდეთ კოსმოსური სადგურის შემდეგი ნაბიჯი. კოსმოსური სადგური თავისთავად ჰომალდის თვისებებიც აქვს, მაგრამ ხშირად კოსმოსური ჰომალდია უბრალოდ მიერთებული არის ხოლმე სადგურზე და ამ სადგურს დააჩანჩალებს წინ და უკან. რა თვისება აქვს სადგურს? შიგნით არის ბევრად უფრო მეტი ადგილი, არის ჰაბიტატი და ლაიფ საპორტ სისტემები, ანუ შინ შიგ შეიძლება იცხოვრო. არის ჟანგბადის წარმოების საშუალება, ანუ არ გჭირდება ჟანგბადის წაღება, ქიმიურად წარმოება ზემოთ ჟანგბადი და წყლის გადამუშავების სისტემა, აორთქლების რეგულაციის სისტემა და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ძილის და ტუალეტის საშუალებები რა. აი მაგითი განსხვავდება კოსმოსური სადგური, თქვათ, კოსმოსური ჰომალდისგან, სადაც ესენი ძალიან შეზღუდულად არის შესაძლებელი. მაგალითად, ტუალეტი იმაში Soyuz კოსმოსურ ჰომალდში 2015 თუ 2017 წელს გაკეთდა პირველი რა. ანუ მანამდე ტუალეტი არ იყო, ამათ ფაქტიურად პამპერსები ჰქონდათ რა კოსმოსურ ჰომალდში. მაშინ, როდესაც კოსმოსურ სადგურში ეს ყველაფერი იყო, ხო და შეიძლება კოსმოსურ სადგურში აგრეთვე ექსპერიმენტების ჩატარება და ერთი ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ის არის, რომ აქვს ხოლმე კოსმოსში გასასვლელი. ხო, გასასვლელი ეს არის, ასე ვთქვათ, შლუზი, ესე ორმხრივი, ანუ ორი კარი არის, სადაც ერთი კარი იკეტება, გადიხარ იქ იწმევ ამ spacesuits კოსმოსურ აუცი კოსტიუმს და მეორე მხრიდან იღება კარი, გადიხარ გარეთ, შემოდიხარ, ან რაღაც ექსპერიმენტებს ატარებ შიგნით, მე იხურება ეს კარი და ხდება ჰაერით შევსება და შიდა კარი იღება, გამოდიხარ, ისევ შედიხარ. აი ნუ ეგ თვისება აქვს კოსმოსურ სადგურს, ხო? და ეს პირველი კოსმოსური სადგური Skylab-ი იყო, მე რუსებმა გააკეთეს კოსმოსური სადგური, რომელსაც ერქვას სალუტი არ არქვა. ოა, სახელი დამავიწყდა. არა. ხო, ესე იგი
მაგრამ ესე აი ამაგათი კოსმოსური სადგურის ერთ-ერთი მიზანი იყო ესე იგი სამოქალაქო და კვლევითი იყო ერთი ვარიანტი იმის რომლის სახელიც დამავიწყდა და მეორე იყო ალმაზი რომელიც იყო სამხედრო დანიშნულების ხო და მაგ დროს ასე ვთქვათ ეს კოსმოსური სადგური იმისთვის იყო საჭირო რომ აეყვანათ ზემოთ ესენი რა ქვია კოსმონავტები გადაეღოთ ზემოდან სურათები, იმიტომ რომ ამ სურათების ავტომატურად გადაღების საშუალება და ავტომატურად გადმოცემის საშუალება არ იყო, რაც დღევანდელ სატელიტებს აქვთ. ანუ საკმაოდ კარგი ტელესკოპები და ფოტოაპარატები იყენათ, იქვე აკეთებდნენ ამ ფირის გამჟღავნებას და სურათების ბეჭდვას, ხო? და რაც ყველაზე სასაცილო არის, ჰქონდათ ზარბაზანი. ზეთ დამაგრებული რა, ანუ ამქვევი თუ ზარმას არის, არ ვიცი ხო. რუსებს. შესაბამისად, ვიღაცა რომ მოსულიყო ახლოს, რა ვიცი, მე ამერიკელებს. რო ესროლათ მაგისტრო. რო ესროლათ, ხო. ხო. და ესე ვთქვათ, და ნუ რუსებმა მოახდინეს მაშინ ექსპერიმენტები პირველად, ასე ვთქვათ, კოსმოსში სროლის, რომ რამდენად არის სროლა შესაძლებელი, რამდენად შეგვიძლია რაღაც ჩამოვაგდოთ და ნუ ყველაფერი ესეთი. ანუ ეს ფაქტიურად იყო პატარა ტანკი, რომელიც იყო იქ ზემოთ გაშვებული და თავის დაცვა შეეძლო და შპიონაჟი შეეძლო და მერე წარდებოდა აგრეთვე ექსპერიმენტები, შემიძლია თუ არა მაგალითად ორბიტიდან ბომბის ჩამოგდება და ანუ აზრი აქვს თუ არა რომ მაგალითად ატომური ბომბი გავიტანო კოსმოსში და მერე იქიდან ზუსტად ჩამოვაგდო სადაც მჭირდება, ხო? და ეგეთი დანიშნულებები ჰქონდა, ხო? მაგრამ ეს პროგრამა ასე ვთქვათ არც ისე წარმატებული იყო. ძალიან ბევრი სხვადასხვა პრობლემები ჰქონდათ ამ სადგურებთან დაკავშირებით. სულ 3 თუ 4 გაუშვეს და თითოეულ მათგანს პრობლემები ჰქონდა. და მერე გააკეთეს ბევრად უფრო წარმატებული მირი. ხო? ხო, მირი, რა ვიცი, გაგიგია თუ არა? ის იყო, რა ქვია. იყო საბჭოთა კოსმოსური სადგური პირველი. და ახლა ესეთი დრო არის, რომ მაგ დროს ამერიკელებს კოსმოსური სადგური არ ჰქონდათ. არ ჰქონდათ რატომ? იმიტომ რომ ამერიკელები მაგ დროს ძალიან დიდ ფსონს დებდნენ. იმაზე რა ქვია? შატლზე, სპეის შატლზე. ხო, სპეის შატლი იყო, ესე იგი უზარმაზარი რამ იყო, რომელიც აი ჰიბრიდი იყო ყველაფრისგან. ანუ თვითფრინავიც იყო, კოსმოსური ხომალდიც იყო და კოსმოსური სადგურიც იყო. ანუ იქ შეეძლო ხალხს დაფრენა ხდებოდა როგორც თვითფრინავით, გაშვება ხდებოდა როგორც რაკეტის, შეეძლო კოსმოსში ნავიგაცია, ფრენა, ანუ თვითონ თავისი ძრავები ჰქონდა როგორც კოსმოსურ ხომალდს და საკმაოდ დიდი ჰაბიტატი ჰქონდა და ძალიან დიდ ხანს შეეძლო რომ გაჩერებულიყო იმაში, რა ქვია, კოსმოსში. შესაბამისად ჰქონდა კოსმოსური სადგურის თვისებებიც, რაღაც თვისებები და ჰქონდა უზარმაზარი ტრანსპორტ ბეი, ანუ შეეძლო შიგნით რაღაცების გადაეტანა, ხო, ანუ გადაეტანა რაღაცეები, ან რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩამოეტანა, ანუ შეეძლო რაღაცეები კოსმოსში დაეჭირა და ჩამოეტანა უკან, ხო? ძალიან ძლიერი რაღაცა იყო და მაგაზე დებდნენ ძალიან დიდ ფსონს. შესაბამისად ესეთი კოსმოსური სადგურის საჭიროება არ ქონდა. ანუ ფაქტიურად შეეძლოთ ნებისმიერ დროს გასულიყვნენ კოსმოსში და რაღაც დიდხანს იქ დარჩენილიყვნენ, ხო? ხო, და მაგ დროს რუსებმა დაიწყეს ამ მირის მშენებლობა, რაც ძალიან დიდი წარმატება იყო ჩემი აზრით და ძალიან ბევრი ტექნოლოგიური ინოვაცია ჩადეს მაგ მირში. და დაიწყო საბჭოთა კავშირმა ნგრევა, ხო? და ამ საბჭოთა კავშირის ნგრევასთან ერთად, ხო, ეს მთელი საბჭოთა
კოსმოსური პროგრამა აღმოჩნდა უპატრონო, იმიტომ რომ ახლად შექმნილ რუსეთის ფედერაციას, რომელსაც ეს ყველაფერი შეეტენა, საერთოდ არ ჰქონდა მაგის ფული რა და იელცინს უნდოდა ეკონომიკური რეფორმების ჩატარება, რა ვიცი, მეზრუნავდა თავის დანგრეულ ეკონომიკაზე, თავის ხალხზე. და საერთოდ არანაირი სურვილი არ ჰქონდა უამრავი ფული ჩაეყარა ამ კოსმოსურ მანქანაში, ხო? ხო და შეიქმნა იმის რისკი, რომ ეს მთელი სპეციალისტები და ამშეულები გაიქცეოდნენ დასავლეთში. არა, დასავლეთში რომ გაქცეულიყვნენ რა უჭირდა. გაიქცეოდნენ ჩრდილო კორეაში, ირანში და ეგეც საშინელ ქვეყნებში. უпростоრი თვითონ კი არ გაიქცეოდნენ, არამედ მათ ასე ვთქვათ დაავერბოკებდნენ და წაიყვანდნენ რა. ხო და მაგის თავიდან ასაცილებლად რა ვქნათ და ამერიკელებმა თქვეს, რომ მოდიო ესეთი რაღაც გავაკეთოთო, გამოვყოთ როსკოსმოსი, ცალკე ორგანიზაცია, დავიწყოთ ამ როსკოსმოსთან თანამშრომლობაო და მილიონების ჩატენვა დაიწყეს ამ როსკოსმოსში და ასე ვთქვათ და მირის პროგრამას ჩაერთვნენ, ხო? აი მირის პროგრამაში ჩართვა გულისხმობდა იმას, რომ ამერიკელი და საერთოდ ამერიკელი ასტრონავტები ადიოდნენ, იქ მირზე რჩებოდნენ, ამათთან თანამშრომლობდნენ და ერთ-ერთი მთავარი იყო, რომ ეს საიუზის რაკეტები და საიუზის კოსმოსური ხომალდები, ორივე საიუზი ქვია და მაგიტომ არის ცოტათი დამაბნეველი, ხო? ამათი წარმოების კონვეიერი იყო. ანუ კონვეიერი რას ნიშნავს? რომ ყოველ 6 თვეში ერთხელ ერთი საიუზი ადიოდა ზემოთ და აგრეთვე იყო საიუზის ვარიანტი, რომელსაც ქვია პროგრესი, რომელიც დღემდე არსებობს, რომელიც არის ეს კარგო რა, ანუ ტვირთი აქ ჰქონდა ზემოთ რა და სულ იყო ამის აი მირის მომარაგებაზე მუშაობა. ეს მომარაგება რო ყოფილიყო, ასე ვთქვათ, უწყვეტი, ხო? არსებობდა პაიპლაინი და ამაში იყო, ასე ვთქვათ, რამოდენიმე ათეული უწყვეტად ხდებოდა ამ საიუზის რაკეტების კოსმოსური ხომალდების და პროგრესების დამზადება რა. ხო და ეს ხაზი, ეს წარმოების ხაზი რო არ გაჩერებულიყო, თქოს რომ მოდი მირი ვაწარმოოთ. აგრეთვე ამერიკელებმა დააფინანსეს მირის ახალი მოდულის შექმნა და ეს მოდული აიღეს, აიყვანეს, ზემოთ მიაერთეს ამას და თვითონ ამერიკელებიც დადიოდნენ იქ ექსპერიმენტებს ატარებდნენ და ეს ახალი მოდული, რომელიც ამერიკელებმა დაამზადებინეს, ხო? ეგ იყო ფაქტიურად ამერიკელებზე მორგებული რა, ანუ ამერიკელები იქ ცხოვრობდნენ და იქ ატარებდნენ თავის ექსპერიმენტებს, ანუ თავისი მოდული ჰქონდათ ფაქტიურად, თავისი ოთახი მიიღეს მირში ამერიკელებმა. ხო და მირის დასასრული შემიძლია მე მოგიყვა საკმაოდ ტრაგიკული და სიცილიური დასასრული აქვს. მართლა? როგორ დასასრული ჰქონდა? ესე იგი ერთ ჩვენიერ დღეს, ხო, ამ მირს თავისთავად პრობლემები ჰქონდა რა, ანუ პრობლემები ძირთადად ორი, იმისი რა ქვია, ვენტილაციის და ტემპერატურის და წყლით მომარაგების სისტემებთან იყო დაკავშირებული რა. ანუ მირში რო შედიოდით, ყარდა, ანუ სუნი იყო, რომელსაც ძალიან შეგუება ჭირდებოდა რა, ასტრონავტები ლაპარაკობდნენ მაგაზე. რატო ყარდა? ეხა მთელ ვენტილაციის სისტემებში დასახლდა ბაქტერია რა, ანუ ფაქტიურად სოკო თუ ბაქტერია რა, რომელიც ყარდა, ხო და ვერანაირად ვერ წმენდნენ და ვერ იშორებდნენ თავიდან, რამოდენიმე მცდელობა ჰქონდათ. ხო და მე იფიქრეს, რომ იყოს მაგის ჯანდაბას ადამიანის ჯანმრთელობისთვის არ იყო, ასე ვთქვათ, საშიში, მაგრამ ნუ ეს რაღაცა შუმს მიეჩვენენ, ასე ვთქვათ. ხო, შმორის სუნს მიეჩვენენ. ეგ ერთი იყო და მეორეც ტემპერატურის კონტროლის პრობლემები ჰქონდათ და ელექტროენერგიის წარმოების პრობლემა ჰქონდათ რა. ანუ ის მზის ბატარეები, რომლებიც ჰქონდა მირს, საკმარისი არ იყო რა, ენერგომომარაგების სისტემა არ იყო მაგაზე გათვლილი რა. ზოგადად მირი მაგ
ვადაზე არ იყო გათვლილი, ანუ გაწელეს და გაწელეს მისი ექსპლუატაციის პერიოდი. ხო და იმ ცხელოდა, ის იმდენად ცხელოდა შიგნით, რომ ასტრონავტები ფაქტიურად ტრუსიკებში იყვნენ მთელი დღის განმავლობაში, რა. ვა. ხო, ესე ტრუსიკებში დაფრინავდნენ წინ და უკან, რაც ძალიან ჩვეულებრივი იყო. ხო და ეს ამერიკული მოდული რო უბრალოდ რუსების მიერ წარმოებული ამერიკელებისთვის მოდული რო დაემატა, ხო? სახელი ისევ დამომიწყდა, ხო? ეს მოდული ამ მოდულმა მოიტანა ძალიან ბევრი მზის ბატარეები თან, რა? და ეს მზის ბატარეები აწარმოებდნენ დიდ ენერგიას და ეს ფაქტიურად ამ მოდულიდან კაბელებით იყო კაბელები იყო გადებული თვითონ იმაში, რა ქვია. წინასწარ არ იყო მაგაზე გათვლილი მირი, რა, ეს სკელი დენის კაბელები იყო გადებული იმაში. გასასვლელში და შეერთებული იყო მირზე, რა. აი მირი იყო ძალიან ასე ვთქვათ შეკოწიწებული რაღაცა, რა. ხო და ესე ერთ-ერთი პრობლემა მირს მქონდა იმისი, რომ უკრაინა საბჭოთა კავშირს გამოეყო, ხო? და ძალიან ბევრი კომპონენტი მზადდებოდა უკრაინაში. მათ შორის დოკინგის სისტემა, რა, ავტომატური დოკინგის სისტემა. დოკინგი რა არის, რომ აი ექვს თვეში ერთხელ რო ამოდიოდა სოიუზი ან პროგრესი, ხო? ის უნდა მიერთებულიყო ძალიან ნელა ამ მირს. ხო და აი ამ უნდა მიახლოებულიყო და მიერთებულიყო ამ მირს და აი მაგისთვის საჭირო ელექტრონიკა და პროგრამული უზრუნველყოფა წარმოდებოდა უკრაინაში და უკრაინა აი ამ ერთ სოფტვეერში და ერთ კომპიუტერში ფაქტიურად თხოვდა რუსეთს 4 მილიონს. ну ესე აკეთებდნენ ფულს, რა, ჩვენც ერთ ყოველწლიურად თხოვდნენ თუ როგორ? ყოველ გაფრენაზე, ანუ ყოველი სალიუტ, ყოველი სოიუზი და ყოველი პროგრესი უნდა ყოველ სოიუზი და ყოველ პროგრესი უნდა ქონოდა ესე იგი ეს დოკინგის სისტემა, ამ ეს დოკინგის სისტემა უნდა ეყიდათ უკრაინისგან და უკრაინისთვის უნდა მიეცათ 4 მილიონი. თვითონ ღებულობდნენ ამ ფულს ამერიკელებისგან, რა და ასე ვთქვათ, რა ამ ამერიკელებისგან მიღებული ფულის ძალიან დიდი ნაწილს ხრავდა ეს უკრაინა ამ თავისი ერთი რაღაცა პატაცა software-ით, რა. და ძალიან გაბრაზებულები იყვნენ რუსები ამას და გადაწყვიტეს, რომ მოდი ჩავხსნათ უკრაინაო, ხო და როგორ უნდა ჩაეხსნათ უკრაინა? მოდი დოკინგიო ხელით განვახორციელოთო. ხო და ხელით განხორციელებისთვის ეს უნდა განახორციელებინა დოკინგი ტიპს, რომელიც იჯდა მირში. ანუ მირში მჯდომა კოსმონავტს უნდა ემართა პროგრესი, რომელიც უახლოვდებოდა მირს და უნდა მიემართა, ასე ვთქვათ, კამერისა და სხვადასხვა ინსტრუმენტების საშუალებით და დოკინგი უნდა მომხდარიყო. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა იყო მანძილის და სიჩქარის გაზომვა, ხო და როგორ გავზომოთ მანძილი და სიჩქარეო და ერთ-ერთი და შესაბამისი გადაწყვეტილება მოიგონეს, რომ მოდიო პისტოლეტი ქონდათ, ეს რა ვიცი, ჩვენ პოლიციელები რო ხმარობენ, ხო იცი, ოღონდ პოლიციელები რო ხმარობენ, ის არის რადარზე, რადარის პრინციპზე აწყობილი და ეს იყო ლაზერის პრინციპზე აწყობილი, ხო და აი ესეთი პისტოლეტი ქონდათ, პანჯრიდან გამოყოფდნენ ხოლმე და უმიზნებდნენ აი იმ პროგრესს, რომელიც უახლოვდება და იმით ზომავდნენ სიჩქარეს და მანძილს. ხო? რაც ნუ აი ძალიან ძალიან ესეთი წარმოუდგენელი რაღაცაა, იმიტომ რომ ეს დოკინგი არის ძალიან ювеლირული სამუშაო. ხო და ერთ მშვენიერ დღეს ეს გადაწყვიტეს რუსებმა, რომ მოდი ექსპერიმენტი ჩავატაროთ. ხო და ეს პროგრესი, რომ მოდის მირზე, მოაქვს supply, ანუ ისინი რა ქვია, საჭირო მარაგები, რა, რა ვიცი, მე საჭმელი, სასმელი, წყალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამას რომ განტვირთავენ, მე მოიშის მოხსნიან და დედამიწაზე ბარდება და იწვება ატმოსფეროში, რა, ეს პროგრესი ყოველთვის ეგრე არის, რა, თან შიგნით ნაგავს ჩადებენ ხოლმე, რომ რა დრის თავიდან მოშორებაც უნდა და ეს იწვება ატმოსფეროში, ხო და აი ესეთი პროგრესი უნდა გაეშვათ და უნდა დაეწყოთ ატმოსფეროში, მაგრამ გადაწყვიტეს, რომ მოდიო ექსპერიმენტი ჩავატაროთო, ეს პროგრესიო მოხსნათო, ცოტათი უკან გავიყვანოთო და მე ისევ ხელახალი დოკინგი გავაკეთოთ, ოღონდ ამჯერად ხელითო.
რო ვნახოთ რამდენად ძნელია და რამდენად ადვილია ეს ხელით დოკინგის გაკეთება, ხო? Ну ეს მოხსნეს ეს პროგრესი, რამოდენიმე ასეული მეტრი დაშორდა ეს მირს და დაიწყეს ხელით უკან დოკინგი, ხო? და აი ხელით უკან დოკინგი რო დაიწყეს, გამაზეს და ეს პროგრესი მოხდა ამ მირს. ეს ამერიკელების მოდული, რომელიც იძლეოდა დენს და რომელიც ამერიკელები ცხოვრობდნენ დააზიანა, ისე რომ ჰაერმა დაიწყო იქიდან გასვლა, მთელს მირზე დენი გამოერთო, მირს დენი არ ჰქონდა და მირმა დაიწყო როტაცია. მოუწიათ ამ მოდულის ჩაკეტვა და ორნი იყვნენ, ესე იგი ერთი რუსი ასტრონავტი იყო, ერთი კოსმონავტი იყო და ერთი ამერიკელი ასტრონავტი იყო იმ დროს. ხომალდზე და იმათ, რა ვიცი, გადარჩენისთვის ბრძოლა მოუწიათ რა. ანუ რაღაცნაირად გაჭირვებით მოახერხეს ამისი სტაბილიზაცია, ჩასხდნენ იმაში, რა ქვია, სოიუზის კაფსულაში და ჩამოვიდნენ დედამიწაზე, ანუ მიატოვეს ფაქტიურად. მერე ავიდნენ და სცადეს შეკეთება, შეაკეთეს, მაგრამ ისე ის იმ მოდულის, ამერიკელების მოდულის გადარჩენა ვერ მოხერხდა, რახან ამერიკელების მოდულის გადარჩენა ვერ მოხერხდა, დენის პრობლემა შენარჩუნებული, დენის პრობლემა გამწვავდა და შესაბამისად რაღაც მომენტში გადაწყვიტეს, რომ ამის საპორტს აზრი არ აქვს და მოახდინეს დეორბიტი, ანუ ჩამოვარდა ქვემოთ. მაგრამ სანამ იმის დეორბიტს გააკეთებდნენ, ხო, საჭირო იყო კვლავ ამ პროგრამის შენარჩუნება რა, ანუ ამ რუსი მეცნიერების დაკავება, ხო? და აი ამ საჭიროებიდან წარმოიქმნა International Space Station, რომელიც არის ISS-ი, რომელიც დღესაც დაფრინავს რა. ხო და თავიდან ეს იყო, რასაც ასე ვთქვათ, ჰუმანიტარული დახმარება რუსებისათვის რა. მაგრამ ნელ-ნელა რაღაც მოვლენები განვითარდა ისე, რომ მაგალითად შატლის კოლუმბიას კრეშის მერე შატლის პროგრამა შეწყდა. შატლის პროგრამა რო შეწყდა, შატლი იყო ერთ-ერთი მომარაგებელი ISS-ის რა, ანუ ხალხიც აყავდა, ისა რა ქვია, ISS Space Stations რეალურად სამი რამ ჭირდება, ანუ 6 თვეში ერთხელ ხალხი უნდა გამოიცვალოს, ხო? იმიტომ რომ 6 თვეზე მეტი გაჩერება ზემოთ არ შეიძლება. მერე საჭირო არის მათი მომარაგება საჭმლით და ნაგვის გატანა, საჭმლით, წყლით და ჰაერით და ნაგვის გატანა და მესამე საჭირო არის ორბიტის შენარჩუნება, იმიტომ რომ ის რაღაც სიმაღლეზე დაფრინავს, ხო? კერძოდ მერთუ არ მეშლება სოიუზი და ისა რა ქვია, სადღაც 408 კილომეტრზე დაფრინავს, ხო? 408 კილომეტრზე დაფრინავს. ჩამოდის ქვემოთ, ნელ-ნელა ჩამოდის და რამ წელწადში რამოდენიმეჯერ ჭერჭირდება ბუსტი, ორბიტის ბუსტი, ანუ ცოტათი ზემოთ უნდა აიწიოს, ხო? შესაბამისად მაგ ამოცანებს ასრულებდა Space Shuttle-ი ერთი მხრივ და ბეკაპი იყო Soyuz-ი, ხო? მაგრამ ერთშვენიერ დღეს ეს ჩელენჯერის კატასტროფის შემშვენიერ დღეს, უბედურ დღეს, ჩელენჯერის კატასტროფის მერე, ეს შატლის პროგრამა შეწყდა და რუსები იყვნენ ერთადერთი, რომლებსაც შეეძლოთ, ასე ვთქვათ, ორბიტაზე გაყვანა და ამ ISS-ის მომსახურება, ხო? და აი რო შეხედო ISS-ის მომსახურების ღირებულებას, ხო? დამდიდი. ხო, 2006 წელს იყო თითო გაფრენა, თითო ადგილის, ანუ ასტრონავტის გაყვანა, ჩამოყვანა 25 მილიონი და 2018 წელს იყო 91 მილიონი და 2018 წლის მერე უბრალოდ მონაცემები აღარ არის, იმიტომ რომ რაღაც გააფრინეს რუსებმა, დაიწყეს რაღაც ასობით მილიონის აღება ამერიკელი და ევროპული ასტრონავტების გაშვებისთვის რა. ანუ ამ გაშვებაში რა თქმა უნდა ტრენინგი შედიოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ დაიწყეს ამაზე ფულის კეთება რა ამ როსკოსმოსმა და შესაბამისად დღეს ეს შესაძლებლობა გამოეცალათ, ხო? და დღეს ხო აქ უკვე შემოდის მასკის ფაქტორი, ხო? ანუ შეგვიძლია თქვა თილო მასკის ფაქტორი, ხო? კი, მან ასე ვთქვათ, შემოდის ამერიკული სტრატეგია, რომლებმაც თქვეს, რომ მოდი ასე ვთქვათ,
NASA-ს როგორც მწარმოებლის და ოპერატორის როლი, ანუ მწარმოებელი არის ის, ვინც ასე ვთქვათ, ამას ამზადებს რა და ოპერატორი და მწარმოებელს როგორც წესი ყავს სუბკონტრაქტორები რა. ხო და ოპერატორი არის ის, ვისაც ეკუთვნის ეს კოსმოსური ხომალდი და მის ტრეინინგზე, გაფრენაზე, დაჯდომაზე, ხალხის გადარჩენაზე, ხალხის გამოყვანაზე და ასე შემდეგ პასუხისმგებელი არის რა. ხო და ადრე მწარმოებელიც ესე იგი ოუნერიც და ოპერატორიც იყო NASA. ხო და მაგ სტრატეგიიდან გადაუხვიეს და თქვეს, რომ კერძო კომპანიები იყვნენ მწარმოებლებიც, ოპერატორებიც და ასე ვთქვათ პატრონებიც და SpaceX-ი იყო ერთ-ერთი და შესაბამისად დააფინანსეს რამოდენიმე მიმართულება. ხო და დღესდღეობით ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული crew capability, ანუ კოსმოსში ხალხის აყვანის, ასტრონავტების აყვანის და უკან ჩამოყვანის საშუალება აქვს SpaceX. ეს არის რაკეტა Falcon 9 და Dragon, Crew Dragon. და არსებობს Cargo Dragon. ანუ Cargo Dragon-ი არის ერთი, რასაც გადააქვს Progress-ის ექვივალენტი და Crew Dragon-ი არის Soyuz-ის ექვივალენტი, რომელსაც ხალხი აყვავს, მაგრამ ბევრად უფრო მეტი ადამიანის აყვანა შეუძლია, არის ჩვეულებრივი კოსმოსური ხომალდი რა. და მაგრამ წესით ორი უნდა ყოფილიყო იმისთვის, რომ ამერიკელებს ბეკაპი ქონოდათ რა, ანუ ერთ კერძო კომპანიაზე ჩამოკიდება არასდროს არ არის კარგი, იმიტომ რომ ეს კომპანია მერე მოგწველის. შესაბამისად, ცდილობდნენ, რომ Boeing-საც გაევითარებინა რა და Boeing-მა თავიდან პროგრამას ერქვა SLS-ი და ეხლა ქვია, მეც რა ქვია იმათ. თუმცა ბეზოსსაც ხოლმე მაგ ბიზნესში. ხო, ჯეფ ბეზოსსაც ხოლმე ანუ ამ ბიზნესში შემოსვლა, როგორც ვიცი. მე არ ვიცი ახლა ბეზოსს მაგ ბიზნესში უნდა შესვლა თუ არა, ანუ ISS-ის მომარაგების ბიზნესში თუ უნდა თუ არა შესვლა, მაგრამ მთვარის ბიზნესზე გააკეთა დიდი განაცხადი და უარი უთხრეს, მიუხედავად იმისა, რომ მისი პროექტი ძალიან სერიოზული და გააზრებული იყო და Blue Origin-ზე არ ლაპარაკი და ეხლა უჩივლა NASA-ს რა, მაგრამ ISS-ის მომარაგების ბიზნესში უცნობი არის ეხლა გეტყვი რატომ, ხო? იმიტომ რომ ესე იგი არის ყოველთვის რამოდენი ეს კომპონენტები არის რა, ანუ ერთი კომპონენტი არის თვითონ რაკეტა რა, ბუსტერი და მეორე კომპონენტი არის კოსმოსური ხომალდი. და კოსმოსურ ხომალდს კიდე აქვს სუბკომპონენტა, რომელიც არის კაფსულა. ეს კაფსულა არის, სადაც ადამიანების ხედან, რომელმაც უნდა გააკეთოს რეენტრი, ანუ რომელიც უკან უნდა დაბრუნდეს. ხო და ამ კაფსულისადმი არის ძალიან სერიოზული მოთხოვნები რა, ანუ მოთხოვნები მდგომარეობს იმაში, რომ ადამიანების მაგალითად launch abort სისტემა უნდა არსებობდეს, ანუ თუ რაკეტა გაშვების მომენტში რაღაცა ცეცხლი წაიკიდან, რაღაც ადამიანები უნდა გაისროლოს და გადაარჩინოს რა, როგორც აი eject city არის ხო თვითფრინავებში, ეგეთი რაღაცა უნდა გქონდეს. მაგალითად უნდა იყოს სერტიფიცირებული re-entry და დაჯდომა მაგალითად და ასე შემდეგ. ანუ აი ამ ნახტომი კარგოდან ქრიუზე, ხო, არის ძალიან დიდი თუ სერტიფიკაციის მხრივ რა, იმიტომ რომ კარგო რო ჩამოვარდეს დიდი არაფერია რა და ადამიანები თუ დაიღუპებიან ძალიან ცუდია და შესაბამისად აი ამ სერტიფიკაციის საჭი სირთულე თავისთავზე ბევრი კომპანია ვერ აიღებს და თან ეს კიდევ არის NASA-სთვისაც არის ძალიან დიდი სამუშაო. შესაბამისად NASA მე მგონი გაჩერდება ორ spaceship-ზე, ერთი იქნება Starliner-ი Boeing-ის და მეორე არის Crew Dragon-ი, მაგრამ Starliner-ს დღეს ძალიან დიდი პრობლემები აქვს. სხვა შორის კარგო შესაძლებლობები სხვებსაც აქვთ, ანუ Cygnus-ი არის ამერიკული,
არსებობს ისა ევროპულიც და ამერიკულიც, ანუ მომარაგების პრობლემა არ იქნება რა. ხო და კარგო ბიზნესში მე მგონი ყველას შემოუშვებენ. უბრალოდ აი ამ კრიუ ბიზნესში მე მგონი ამ ორის გარდა მე ვერ ხედავ სხვას ჯერჯერობით რა. ნუ თან ისიც არის ალბათ მასკის შემთხვევაში, რომ უფრო ახერხებს ამ ყოველთვის გაპიარებას კარგად, ანუ აი რაღაც მასიურად აი ისეთი ადამიანის ვინც მაგალითად შეიძლება საერთოდ ვერ ეკვეოდეს დეტალებში კი არა და საერთოდ ძალიან შორს იყოს ზოგადად კოსმოს თემასთან დაკავშირებით, ნუ მასკი ყოველს მენია მაინც და ის რაღაცა მასკს უნდა რომ რაღაც ამ კუთხით რაღაც თავისი სიცილი შეიტანოს ამბურს მე და მე მგონია რომ ეგ ფაქტორიც მუშაობს ამასთან ერთად რა. კი აბსოლუტურად, ანუ მასკმა მოახდინა ამ თემის ძალიან დიდი პოპულარიზაცია. ანუ რა გააკეთა რომ ესლა გაუშვა კოსმოსში და მოკლედ თელი ამბავი და შეიძლება ითქვას რომ ხო ანუ ჩეულებრივ ხალხს და აი ამ მილენიუმის თაობას უთხრა რომ იცით რა ეს არ არის რთული რაღაცა. ამას მე ძალიან მარტივად აგიხსნით და თქვენ გახდებით ამის ნაწილი და ნუ ჩვენც ჩავეფალით და გავხდით ამის ნაწილი რა. ო ყოველს უნდა ახავს ახლა რაღაც ნომეზე იქ რაღაც შეიძლება დეტალებში ვერ ხვდებოდა რა ზეიმობდა, მაგრამ ეს კადრები მე მგონი ყოველს ნახეს, ეს მასკ თავიან პირველი ორ გაფრინეურ შედგა როგორ ზეიმობს ეს თვითონ ეს დევიდ ბოუის მუსიკა, მოკლედ ძალიან კარგად ფუთავს ამას ესე ვთქვათ და ეს კარგად ყიდის ხო ამას რა შეიძლება. კი მე ვიტყოდი რომ ეს პრინციპში აი მე რო გითხარი ახლა ესე ვთქვათ კერძო სექტორს დაკვეთა მისცეს რა, ეგ დაკვეთის ერთ-ერთი ნაწილი არის, იმიტომ რომ თავის დროზე მთვარეზე გაფრენის დროს ხო ეს პაბლისიტი ის აკეთებდა NASA და სახელმწიფო რა, ანუ სახელმწიფო ტრანსლაციები იყო მთვარეზე დაჯდომის პირდაპირი და ხალხი ძალიან ჩართული იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამას სახელმწიფო იღებდა თავის თავზე და ეხლა ბიზნესი მისცეს ასე ვთქვათ კერძო კომპანიებს და კერძო კომპანიებს აგრეთვე გადასცეს ამის დაპიარების დაკვეთაც ავტომატურად რა შესაბამისად. ძალიან კარგი არის რომ ეს ბაინი არსებობს და მაგაში ინვესტიციები ხდება და ხალხი დაინტერესებული არის რა, თორე იმას რა ქვია აი იმის დროს ჩელენჯერის და მერე კოლუმბიას კატასტროფის მერე ძალიან სკეპტიკურად იყო ხალხი ზოგადად კოსმოსისადმი განწყობილი რა. კი, და ნუ აქ ხა ესე იგი შეიძლება ითქვას რომ ან თუ იყო თავიდან რაღაც ესე რომ ვთქვა ან რაღაც თავიდან დაიწყო იმით ეს რაკეტების თემა მოკლედ რომ იყო მეორე მსოფლიო ომი და ამან ესე თქვა დაბუსთა რაღაც დონეზე ხო ამის განვითარება, შემდეგ უკვე იყო ცივი ომი რომელმაც ასევე დაბუსა, ამაზე ვისაუბრეთ რეალურად და ნუ რაღაც ეტაპი მაინც ალბათ იყო სადაც შედარებით პასიურად იყო ხო ეს თემა, პასიური იყო იმიტომ რომ როდესაც ესე თქვა საბჭოთა კავშირი დაიშალა და ისე რაც ბოლო წლებში მხელ კონკურენცია მაინც აღარ იყო და ნუ ამ ხრივად და ალბათ რაღაც დონეზე იმოქმედა ხო და ეხა შევედით რეალურად რაღაც სხვა ეტაპზე ხო, გარდა იმისა რომ ეხლა ახსენეთ კერძო სექტორი, SpaceX-ი, Blue Origin-ი, Virgin Galactic-ი, რა ვიცი, ამასთან ერთად არის კიდე ჩინეთის ფაქტორიც, რომელიც აუ ძალიან გააქტიურდა და მისიაზე გეგმავს და მე მგონი რაღაც ახალი კონკურენციის ეტაპი დაიწყა ჩინეთსა და ამერიკას შორის ხო ამ ხრივას და არ ვიცი, ანუ ისე გამოდის ყოველ შემთხვევაში ამ მოცემულობაში ისე გამოდის ჩემი აზრით, რომ თუ არ არის რაღაცა მხარეებს შორის კონკურენცია, წმინდა სუფთა ესე ვთქვათ ფილანთროპული და იმით რომ რა მოდი უბრალოდ მეცნიერული კუთხით ავითვისოთ ეს ყველაფერი, არის ბუსტება იმ დონეზე ხო ალბათ მაინც და რაღაც ეს რაღაც ფაქტორები საჭიროა და ალბათ თამაშობს თავის როლს ალბათ. ხო არ მართალი ხარ ხო, სხვათა შორის ძალიან მინდა მე არ გამოგვრჩეს და იმას რა ქვია Blue Origins და Virgin Galactic-ს დაუბრუნდეთ რა, იმიტომ რომ მანდაც საინტერესო რაღაცები ხდება და მაგრამ ხო ეხა ჩინეთზე რა გვაქვს სათქმელი, ჩინეთის კოსმოსური პროგრამა ხო ძალიან ჩამორჩენილი იყო რეალურად, სადღაც 10-15 წლით ჩამორჩენილი იყო საბჭოთა და ამერიკულ პროგრამას, მაგრამ ყოველთვის მიმდინარეობდა რა. ერთი დიდი დარტყმა განიცადა ჩინურმა პროგრამამ კულტურული რევოლუციის შემდეგ ხო და
ძალიან აიგენიც აი საბჭოთა კავშირებით ჩერეზნემაგუ აწარმოებდნენ ამ პროგრამას, რაც მე ძალიან არ მომწონდა და არ მიხაროდა, კერძოდ ხალხს აშიმშილებდნენ და ამ უამრავ ფულს ყრიდნენ ამ კოსმოსურ პროგრამაში და ეგ ვექტორი შეიცვალა იმის, რა ქვია, მაო ძედუნის წასვლის მერე და დენ საოპინის მოსვლის მომენტში აქცენტი გაკეთდა ეკონომიკაზე, ხო? და როდესაც ეკონომიკა ამოიქაჩა, მერე დაიწყეს, ასე ვთქვათ, კოსმოსში ფულის ჩასხმა, თან ისე უაზროდ არა რაღაცა პოლიტიკური წარმატებების მხრივ მარტო, არამედ კომერციულ პროექტებშიც დაიწყეს და სამხედრო პროექტებში დაიწყეს ჩასხმა, სატელიტები გააკეთეს, მაგალითად ნავიგაციის სისტემა გამართეს, რომელიც ძალიან კარგია. ეხა არსებობს ნავიგაციის სისტემა, შედგება უამრავი სატელიტისგან, რომელიც მაღალ ორბიტაზე კიდია და მოძრაობს, ხო? და პირველი იყო, რა თქმა უნდა, GPS-ი, მერე გააკეთეს რუსებმა გლონასი და ევროპელებმა გააკეთეს გალილეო, რა. და ესე იგი, ჩინელებმა გააკეთეს თავისი ბაიდუ, ხო? რატო არის, რომ თითოეულს რატო ჭირდება თავისი ნავიგაციის სისტემა, რა, თითქოს რატო არ შეგიძლია სხვისი გამოიყენო? იმიტომ არ შეგიძლია, რომ ეგ, ესე იგი, სიგნალების, ცვლილებისა და დაშიფრვის ხარზე შეგიძლია სამხედრო მოქმედებების პერიოდში GPS კოორდინატების გაყალბება. ხო. ან საერთოდ გამორთვა, რა. შესაბამისად, შენ თუ გინდა რომ სამხედრო ნავიგაცია გქონდეს, რომელსაც შეგიძლია შენ თვითონ დაეღებდო, უნდა გქონდეს შენი ქვეყნის. და მაგიტომ არის, რომ აი ამ ყველამ, ვისაც ასე ვთქვათ, ძალა შესწევდა, თავისი ნავიგაციის სისტემა გაუშვეს, ხო? და შესაბამისად, შენ იქიდან გამომდინარე, რომელი ქვეყნის ასე ვთქვათ, გავლენის სფეროში შედიხარ, იყენებ ამა თუ იმ ნავიგაციას, რა. და ნუ ესე იგი, ჩინეთის ნავიგაციას ბაიდუს იყენებენ ახლა, რა ვიცი, აზიის რამოდენიმე ქვეყანა, მე მგონი პაკისტანის გადავიდა ბაიდუზე, როგორც ასე ვთქვათ, სამხედრო დანიშნულება, ისევე კერძო დანიშნულება აქვს. ახლა მაგალითად Starlink-ი რო გაუშვეს ამერიკის SpaceX-მა, ჩინელებმა შესაბამის პროგრამა გაუშვეს. დაზვერვის სატელიტები აქვთ, ამინდის სატელიტები აქვთ, ანუ მაგ სატელიტების ამბავზე ძალიან დიდი ინვესტიციას აკეთებენ და პარალელურად ეხლა მუშაობენ კიდე კოსმოსური სადგურის შექმნაზე, თავისი კოსმოსური სადგურის შექმნაზე, იმიტომ რომ ISS-იდან გააგდეს ეგენი. ანუ დიდი ინტერესი თავიდან არ ქონდათ, უფრო სწორედ თავიდან არ მიიღეს და უთხრეს, რომ თქვენ იმდენ ჩამორჩენილები ხართ, რომ თქვენი მონაწილეობას აზრი არ აქვსო. მერე ჩინელებმა, ასე ვთქვათ, სურვილი, ფრთხილი სურვილი გამოთქვეს, მაგრამ 2011-ში კონგრესმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ესე ვთქვათ, ტექნოლოგიიდან ჩაეხსნათ ჩინეთი და არანაირი მონაწილეობა საერთო პროექტებში არ ყოფილიყო. რატომ? იმიტომ რომ ორი მიზეზი გამო, რეალურად ერთი იყო ასე ეგრეთ წოდებული შპიონაჟი, ინდუსტრიული შპიონაჟი, და მეორე იყო არაგამჭვირვალობა. ანუ გამჭვირვალობა, ინდუსტრიული შპიონაჟი უამრავი შემთხვევა იყო, როდესაც ესე ვთქვათ, ჩინეთი დაჭერილი იყო, ასე ვთქვათ, საკმაოდ ნაგლად ტექნოლოგიის მოპარვაში და კოპირებაში და თქვენს რო თქვენთან საქმის დაჭერა არ გვინდაო, რა. და იმის გამჭვირვალობა რას ნიშნავს? ახლა მაგალითად როსკოსმოს NASA არის საზოგადოებრივი ორგანიზაცია, ანუ ის საზოგადოებრივი სახელმწიფო ორგანიზაცია, ისე რა ვიცი, როგორც რომელიღაც სამინისტრო, და ანგარიშვალდებული არის მოქალაქისა. ანუ ყოველი დახარჯული ცენტი, ყოველი პროექტი ზოგადად მაინც უნდა აღირიცხოს და საიდუმლო რომც იყოს, მოქალაქემ უნდა იცოდეს დაახლოებით რა ხდება, რა. მაგალითად, ყველა გაშვება უნდა იყოს წინასწარ გაცხადებული, რა. ანუ ჩამოვარდება, არ ჩამოვარდება, წინასწარ უნდა იყოს გაცხადებული და უნდა იყოს გამჭვირვალე, რა. მოკლედ, რაც ჩვენ გვესმის გამჭვირვალებაში, ეგ თვისება უნდა ქონდეს. სხვა როსკოსმოს მაშინ დაუსვეს გამჭვირვალობის პირობა და როსკოსმოსი მეტნაკლებად ასრულებს მათ პირობას, ანუ ვერ იტყვი, რომ არასრულებენ საერთოდ, რა. ხო, და ჩინელებსაც უთხრეს, რომ თქვენთან თანამშრომლობის ერთ-ერთი წინაპირობა არის გამჭვირვალობა და ჩინელებმა სამწუხაროდ
ვერ შეასრულეს ეს და არც შეასრულეს და არც შეასრულებენ არასოდეს, იმიტომ რომ ესე არის ქვეყანა, აწყობილი ზოგადად მათი ქვეყანა. მე მაგალითად აი გასაკვირი ამბავი რა, ანუ ჩვენთან იყიდება მაგალითად იმის რა ქვია, ცალკე განყოფილება არის ხოლმე წიგნების მაღაზიაში ლამაზად გაფორმებული ალბომები, რომელი სურათებიანი, რა ვიცი მე, აპოლოს მისიის სურათები, რა ვიცი მე, ISS-დან გადაღებული დედამიწის სურათები, რაკეტების სურათები, ანუ Space-თან დაკავშირებული. მე ძალიან დიდ მუღამს უჭერ ხოლმე მაგას და რა ვიცი მე, უამრავი მაქვს, რა ვიცი, რუსული, ამერიკული, ესა რა ქვია, საბჭოთა დროის ევროპული, ესეთი ალბომი ბაგებს ვაგროვებ რა და ჩინეთში ბევრჯერ მიწევდა ჩასვლა და რო ჩავდიოდი შენჯენში არის უზარმაზარი წიგნის მაღაზია და აი ყველა წიგნი არის საერთოდ რაც კი სულა და გულო გინდა რა ხო და აი წარმოიდგინე ამ მაღაზიაში არც ერთი წიგნი არ იყო, ანუ ილუსტრირებული ესეთი წიგნი არ იყო ჩინური კოსმოსური პროგრამის შესახებ რა, ანუ სურათებიც არ ქვეყნდება, ხვდები, იმდენად დახურული და დაფარული რაღაც, ანუ ერთადერთი რასაც ვგებულობთ ხოლმე არის ის, რაც გადის იმეებში, რა ქვია, ახალ ამბებში რა, საკმაოდ დახურული რაღაცა არის, ხო და ჩინელებმა ეხა და სამი ფოკუსი აქვს ჩინელებს. ერთი არის ესე იგი Space Station-ის შექმნა, ანუ კოსმოსური სადგურის შექმნა. ხო და გაუშვეს მაგათ მათ ტიანგონგ 1 და ტიანგონგ 2, რომლებიც დეორბიტი მოხდა და დედამიწაზე ჩამოვარდა. ესე იგი ISS-ი არის 408 კილომეტრზე და ტიანგონგ 3 გაუშვეს ახლა და ტიანხე, რომელიც იქნება კოსმოსური სადგური ISS-ის მსგავსი, რომელიც არის ასე ვთქვათ საბჭოთა ტექნოლოგიის ბაზაზე შექმნილი და ისი ფრენს 425 კილომეტრ სიმაღლეზე, რა საკმაოდ მაღლა. იმაზე შედარებით მაღლა, რაც ISS-ი არის, იქნება 5-ჯერ უფრო პატარა, მაგრამ საკმაოდ თანამედროვე, ან ბევრად უფრო თანამედროვე ვიდრე ISS-ი, იმიტომ რომ ISS-ი უკვე დაძველდა საკმაოდ ტექნოლოგიურად, ხო? ეგ არის მაგათი ნომერი 1 პრიორიტეტი, ნომერი 2 პრიორიტეტი არის თვარეზე ადამიანის დასმა და მთვარეზე ბაზის გახსნა და მესამე არის მარსი. ანუ ეს სამი პრიორიტეტი აქვთ და კარგად მიიწევენ სამივე მიმართულებით, მაგალითად მთვარეზე დასვეს მაგათმა ეხლა მისია, რომელმაც საინტერესო რაღაც გააკეთა, ეს ავტომატურად ჩამოიტანა ქვები მთვარიდან, მთვარის უკანა მხრიდან რა და ეგ იყო რა, ესა რა ქვია, ბევრნაწილიანი სისტემა იყო, ანუ ფაქტიურად ყველა ელემენტი იმისთვის რომ ადამიანი მიიყვანო მთვარეს და უკან წამოიყვანო, ანუ აქვთ უკვე რა, იმიტომ რომ აი ქვები წამოიღეს უკან და დიდი განსხვავება არ არის ახლა ადამიანს წამოიყვანო უკან თუ ესა რა ქვია ქვებს მასალას. მარსზე დაჭდნენ, ანუ ისე როგორც კურიოზიტი დაახლოებით ისევე დაჭდნენ პარაშუტით და მერე propulsion landing გააკეთეს და იქიდან წარმატებით მონაცემებს აგზავნიან. მათი მისიები არის ცოტათი უფრო პატარა ვიდრე ვთქვათ ამერიკული მისიები, ნაკლებად ამბიციური, მაგრამ ყოველთვის ცდილობენ რომ რაღაც ისეთი ელემენტი ჩადონ, რომელსაც ექნება ჟღერადობა, რომელიც იქნება ესე რა ვიცი, პირველად კაცობრიობის ისტორიაში, პირველად კაცობრიობის, ანუ მართლაც პირველად კაცობრიობის ისტორიაში დაჭდნენ მეორე მხარეს. პირველად კაცობრიობის ისტორიაში ჩაიტანეს ბიოლოგიური მასალა. ანუ ბიოლოგიური მასალის ჩატანა სხვაშად შეეძლოთ, მაგრამ ნუ ამათმა პირველად გააკეთეს. ანუ ჩინელები ყოველთვის ეცდებიან, რომ აი ესეთი პიარი დადონ პირველი და ზუსტად იგივე მიზესით რაღაცა საბჭოთა კავშირი აკეთებდა, რომ ერთ სისტემის უპირატესობა აჩვენონ და თქვან რომ აი თმაო ჩვენ ჩვენი სოციალიზმით იგივეს და კიდევ უფრო უკეთეს ვახცევთ რასაც თქვენ თქვენი კაპიტალიზმით. და მეორე, და საერთოდ არ არის საჭირო ეს დემოკრატია და ადამიანის უფლებები, ძალიან კარგად ცხოვრობთ და ვართ ბედნიერად აქ თქვენზე უფრო კარგად, ხო? ეგ არის ერთი მესიჯი და მეორე მესიჯი თავისი ხალხისთვის, რომ აი ძმაო ჩვენ ვართ მართლაც დიდებული ერი ვართ, იმიტომ რომ ჩინელი მართლაც ძალიან დიდებული ერი არიან და რა ვიცი მე აი ძალიან დიდი უბედურება დააწყდათ ამ კომუნიზმის და მაო ძედუნის სახით.
რომელმაც მათ ასე ვთქვათ თავის კულტურა ხო დაუნგრია, იდენტობა ხო დაუნგრია და კიდე თვითშეფასება დაუნგრია რა, ანუ უზარმაზარი ძალიან ძლიერი ერია, რომელსაც დაბალი თვითშეფასება აქვს, შესაბამისად კომპლექსები. ანუ წარმოიდგინე, რა ვიცი მე, დიდი ძლიერი ადამიანი რა მოჭიდავე, რომელსაც დაბალი თვითშეფასება და კომპლექსები აწუხებს, ნუ ეს საკმაოდ სახიფათო ნაერთი არის რა, ხო, და აი ეგეთი თვითშეფასების პრობლემა აქვს და თვითშეფასების აწევაზე მუშაობენ ყოველთვის, ხო? მაგრამ მე ვიტყვი, რომ ჯერჯერობით გეპი არის მინიმუმ 5-10 წელი. ესე იგი, ამერიკა ევროპა რო ერთად ჩავთვალოთ, ამერიკა ევროპასა და მათ შორის რა ტექნოლოგიების მხრივ რა. მაგრამ ძალიან კარგად მიიწევენ წინ. ხო, ნუ მთავარი კონკურენტი ეგ არის რეალურად დღეს დასავლეთის მაგხრივ შეგვიძლია ვთქვათ. ხო, მაგრამ არ მე ცოტა სკეპტიკურად ვიყურებ მაგას, რატო? იმიტომ რომ აი მაგალითად ველორბოლაში, ხო, ძალიან ადვილი არის იყო მეორე, იმიტომ რომ პირველი არის ძალიან რთული, იმას ხვდება ქარის ნაკადი რა. და მეორე ხარჯავს პირველთან შედარებით 20-30% ნაკლებ ენერგიას ველორბოლოში. იგივე არის ემათთან, რა ქვია, ჩინელებთან რა, ანუ მეორედან მესამე რო ხარ, ხო, ხარჯავ ენერგიის და რესურსის ბევრად უფრო ნაწილს. ანუ პირველი რო გახდე, გჭირდება სადღაც მინიმუმ 50% მეტი ენერგია და ძალისხმევა, რომ რაღაცას მიაღწია. ეს არის რა ვიცი, ჩემი აზრით. ხო. ამას მსგავსად. ხო, და აი ამ ხრივ ხან ალბათ შეგვიძლია ჩვენს ბოლო ნაწილზე გადავიდეთ, რაც უკვე არის იმას საუბარი, ხო, ანუ რამდენად აი ჩინეთი ვახსენეთ, კერძო სექტორი ვახსენეთ, დასავლეთი, ну რუსეთსაც რაღაც თავისი როლი კიდე აქვს, ხოლო შემთხვევაში ცდილობს რომ კონდეს, ხო, რაღაც როლი ამ კოსმოსთან დაკავშირებით. ხო, ანუ აი ამ მოცემულობით აი რა პერსპექტივები გვაქვს, ან რა შეგვიძლია, ხო, იმიტომ დღეს გახდა რაღაც აქტუალური ძალიან კოსმოსური ტურიზმი. ამ ხრივ არის აი რაღაც Blue Origin, Virgin Galactic ძალიან აქტიურობენ, ხო, უნდათ რომ ეს ისე ვთქვათ, ანუ აი ჩაულებ რიგითი ადამიანები მოკლედ დაინტერესონ კოსმოსით და ვისაც მატერიალური შესაძლებლობა ექნება, მისცენ საშუალება რომ დასლიოს დედამიწის გრავიტაცია, გავიდეს, ხო, ანუ რატომაც არა, ხო, თუ გაქვს ესე ვთქვათ შესაძლებლობა ამის, რა ვიცი, ალბათ არავინ არ იტყოდა უარს რომ გადმოიხედა, ხო, ამ პლანეტისთვის ზემოდან და ეს კარლ საგანის სიტყვების არ იყოს, როდესაც ამბობს ბულდოც რო ეძახის, ანუ რა პატარა სისპერცერტილს, რა შეიძლება ეგრე შორიდან ვერა როგორც ვოიჯერმა დაგვანახა, მაგრამ ნუ რაღაც დონეზე მთლიან შეიგზნოს ის ალბათ, რაც არ ვიცი, მე ნამდვილად არ შემიგზნია ეს შეგზნება, როგორ შეიძლება იყოს, მაგრამ ალბათ რაღაც ემოციებს გააგვიძებს, როდესაც თელს პლანეტას ზემოდან გადმოხედავ, ხო, და აი ამ ხრივ როგორ წარმოგიდგენია რა, ანუ რა განვითარება შეიძლება ქონდეს ამ სახლო მომავალში და ნუ მე უკვე ალბათ უკვე ბოლოსკენ შეგვიძლია თქვა საერთოდ ცოტა კიდე უფრო შორსაც რო გავიხედოთ ამ ხრივს. აუ, ხა მანდ ხდება რაც ხდება რა, ბოლო დროს მართალი გითხრა, მანდ ხდება რაც ხდება. ესე იგი, შენს წორი ძალიან კარგი აქცენტი გააკეთე, ანუ რა არის ასე ვთქვათ კოსმოსში გასვლის მუღამი რა. სამი მუღამი არსებობს ზოგადად რა. პირველი მუღამი არის უწონობის შეგრძნება რა. ანუ ეს უწონობის შეგრძნება არის ის შეგრძნება, რომელიც გეუფლება მაგალითად იმაზე, რა ქვია, როლერ კოსტერზე, ანუ ატრაქციონზე ქვემო ჩამოსვლისას, ოღონდ გეუფლება რაღაც ერთი წამით ეს უწონობის შეგრძნება, რომ ნაწლავები რო ამოვა ზემოთ და რაღაც ადრენალინი რო გაწובה და ესეთ სუნთქვა რო გეკრება, ესეთ შეგრძნება, ოღონდ იმაზე, რა ქვია, შედარებით უფრო დიდი ხნის განმავლობაში, ანუ მაგის ეგ არის ერთი მუღამი, უწონობა. მეორე მუღამი არის ეგრეთ წოდებული overview ეფექტი. ანუ ეს overview ეფექტი რა არის? აი რას შენ თქვი, რომ ეს blue dot და პლანეტის დანახვა და აი ყველა ასტრონავტი რა, რომელიც ყოფილა კოსმოსში, ამბობს ყובה ამ overview ეფექტის შესახებ, ზოგს შედარებით უფრო ძლიერად ქონია, ზოგს შედარებით ნაკლებად. ეგ არის აი ეს რა ვიცი ტრანსცენდენტული გამოცდილება რა, ანუ
პერსპექტივის ცვლილება, საერთოდ ადამიანის აზროვნების ცვლილება, რომელიც იქ ხდება. და თითქოს ვერ წარმოგვიდგენია მე და შენ ან ჩვენ ჩვეულებრივ ადამიანებს, რა ვიცი, ვიდეოები გვაქვს ნანახი, ეკრანზე გვაქვს ნანახი და რაღაცა, მაგრამ თურმე შენ თვითონ რო გამოცდი ამას და რო დაინახავ პლანეტას, რო რა პატარა არის, რა უმნიშვნელო არის თვითონ ის პლანეტა ზემოდან და შენ ამაზე უფრო პატარა და უფრო უმნიშვნელო ხარ და რა მხელა არის კოსმოსი და რა მხელა არის სამყარო და რამდენად ფაქიზი და სათუთი არის ეს ჩვენი პლანეტა, ჩვენი ატმოსფერო, რამდენად თხელი არის, აი ფრეჯაილ რასაც ქვია, ხო? შიშის შეგრძნება, გეუფლება და ნუ ქცვლის როგორც ადამიანს თავიდან ბოლომდე, ხო? და ესე იგი, ჩემთვის ძნელი წარმოსადგენი იყო ეს გამოცდილება, რომ როგორ შეიძლება ეს გამოცდილება რაღაც ადამიანს შეგცვალოს როგორც ადამიანმა, მაგრამ მართალი გითხრა, მე თვითონ მქონდა ეგეთი გამოცდილებები რამოდენიმეჯერ სხვა მე სხვა რაღაცეებში, მე მაგალითად ისტორია მიყვარს მე ძალიან რა და ეს ნეაპოლში ვიყავი და ნახე მაკედონელი როგორ ამარცხებს დარიუს მესამეს, მაგისი ფრესკა არ არის, მოზაიკა არის კედელზე რა და ესე იგი აი იმ ოთახში რომ შევიდი და ეს მოზაიკა რომ ნახე, აი მთელმა ამ სიდიადემ გამიელვა თავში და წარმოვიდგინე როგორ ომობს სადღაც ირანში ალექსანდრე მაკედონელი რამოდენიმე 1000 წლის წინ და როგორ მიყურებს მისი თვალები ასე აბსოლუტურად რეალურად რა, ნუ იგივე შეგრძნება მქონდა მაგალითად პირველად პომპეი რომ ნახე რა, ან ტერაკოტას არმია რომ ნახე რა, ანუ კი სურათები ნანახი გაქვს, მაგრამ აი რომ შეხვალ და ნახავ აი უამრავ ათასობით ტერაკოტას ჯარისკაცს და წარმოიდგენ რამდენი 1000 წლის წინ მოხდა ეს ყველაფერი, აი გზარავს რა. კიდე ერთი მქონდა მაგალითად ბაბილონის კარიბჭე ნახე იმაში რა ქვია ბერლინში რა, გიგანტური რაღაც არის. ნანახი გაქვს ხო? კარგი გამოშე. აი მაგანაც შოქში ჩამაგდო. ხო და აი ეგეთი ოვერვიუ, მინი ოვერვიუ ეფექტები და წარმომიდგენია დედამიწა რა დავინახო რა რა მექნება. ხო ნუ კარჩე ეს ოვერვიუ ეფექტი მეორე დიდი რამ არის და მესამე არის ასე ვთქვათ ასტრონავტული გამოცდილება რა, ანუ ან თავი რო იგრძნო ასტრონავტად, კბილები გაიხეხო იმაში უწონობაში, რა ვიცი მე, ტუალეტში შეხვიდე უწონობაში, დაიძინო უწონობაში, სახე დაიბანო, ტანი დაიბანო უწონობაში და ეს წყალი რომელიც იმას ვერასველებ რა, კანს ვერასველებ და წყლით და ნუ აი ეგეთი სასაცილო რაღაცები, ანუ კოსმოსში ცხოვრების მუღამი. ეს სამი მუღამი არის, ხო და ესე იგი ეს პირველი მუღამი, უწონობის მუღამი რეალურად მიღწევადი არის აგრეთვე 0G თვითფრინავით, რომელიც სადღაც 8000 ევრო ღირს. ხო და დაფრინავს წელიწადში რამოდენიმეჯერ, ანუ რამოდენიმეჯერ დაფრინავს ამერიკიდან, რამოდენიმეჯერ ევროპიდან, შეიძლება 8000 გადაიხადო დაჭდეს ზეთ და ჰოპები აქვს რა, სადღაც 10-15 ჰოპი აქვს, 30 წამიანი, ანუ 30 წამიან უწონობას განიცდი, მერე ისევ ადის ზემოთ, მერე ისევ ბარდება და 30 წამიანი უწონობა გაქვს. ხო, მე თავიდან რა ვიცი, მეგონა რომ ეს უწონობა იმიტომ არის, რომ რაღაც სიმაღლის მერე დედამიწის გრავიტაცია თიშავს და სინამდვილეში კი არ თიშავს, უბრალოდ იმდენად მაღლა ადიხარ, რომ იქიდან რომ ეცემი, ხო? ჰაერის წინაღობა არ არის და ჰაერის წინაღობა რო არ არის, კაფსულა ეცემა იგივე სიჩქარით, რაც სიჩქარითაც შენ ეცემი. ეს შემთხვევაში შენ გაქვს უწონობის შეგრძნება, ეგ არის და ეგ. სხვა რაღაც მაგია მაგაში არ არის, რომ უბრალოდ ვარდნის პროცესში იმყოფები შენ და შენი კაფსულა. ხო და აგრ არსებობს ეგ, ხო და არის საბორბიტალ ტურიზმი რა, ანუ საბორბიტალ ნიშნავს იმას, რომ ორბიტაზე არ გადიხარ, უბრალოდ აგისვრიან და ვარდები ქვემოთ რა და მაგ დროს გაქვს, მაგას აკეთებს ვირჯინ გალაქტიკი და ბლუ ორიჯინი, ანუ ჯეფ ბეზოსის ბლუ ორიჯინის მეცა იმას რა ქვია, თვითონ კაფსულას ქვია, ო რა სახელი დამავიწყდა, ნიუ შეპარდი, ხო, ბლუ ორიჯინის ნიუ შეპარდი, ხო და ნიუ შეპარდი და ვირჯინ გალაქტიკის არის ორივე
suborbitaluri. Suborbitaluri nishnavs ras, ro shen gaqs utsonoba sadgats 4 tsutiani oriveshi da orivedan khedav dedamitsas rogorz burts, kho? Ta qelas asatsilori is ari ro ragats atmosferos ro chven tsas kho lurjat khedavt, kho? Da tsas mkholod imito khedavt lurjat rom atmosfero ireklavs. Atmosfero ro ari ireklavdes, kho? Atmosfero ro ari ireklavdes კოსმოსიდან დედამიწა ჩანს, აი ესეთი მრგვალი ბურთი შავ ფონზე, აბსოლუტურად შავ ფონზე, იმიტომ რომ ცა რეალურად არის შავი. მიუხედავად იმისა, რომ მზე ანათებს, ხო? ატმოსფეროში არაფერი არ არის, რომ ეს მზის შუქი აირეკლოს, ამიტომ ჩანს შავად რა, რაც ძალიან ესეთი ოვერვიუ ეფექტს ძალიან აძლიერებს, ხო? და ესე იგი შეიძლება ოვერვიუ ეფექტი მიიღო და 4 წუთიანი უწონობა. ეგ გაქვს იმაში, რა ქვია, ვირჯინ გალაქტიკში და ნიუ შეპარტის ბლუ. აი თვითონაც ხო დამფუძნებელმაც ვირჯინ გალაქტიკს ხო ხსულ სა ხნისი რომ გამოსადა რეალურად ეგ იყო ხო რომ გავიდა თვითონ თავისივე ხო კი ორივე ჯერ გავიდნენ აი ეს ორივე ძალიან განსხვავებული რაღაცები არის რა ანუ მიუხედავად იმისა რომ ერთ დაახლოებით ერთნაირი ექსპერიენსი აქვს რა ანუ ნიუ შეპარდი ბლუ ორიჯინის არის ეს შედგება ბუსტერისგან კაფსულისგან თავზე აქვს კაფსულა არის აბსოლუტურად ავტომატური და ესე იგი ბუსტერი აიყვანს ამას შესაბამის სიმაღლეზე, ხო? სიმაღლე არის ნიუ შეპარდის შემთხვევაში 105 კილომეტრი, ხო და ამ 105 კილომეტრზე აიყვანს და თვითონ ბუსტერი ეგრევე ბრუნდება და ჯდება, ხო? და კაფსულა რჩება იქ და 4 წუთი არის ვარდნის პროცესში, ხო? გრავიტაციის უწონობის პირობებში და მერე იწყებს რეენტრის, ანუ ატმოსფეროში შემოდის, სადღაც 5 კილო, არა, 3 კილომეტრის სიმაღლეზე ხსნის იმებს, რა ქვია, პარაშუტებს და ჯდება ძალიან ადვილად, ხო? და ისინი აქვს, რა ქვია, უზარმაზარი ფანჯრები აქვს და შეიძლება შიგნით, ასე ვთქვათ, იფრინო ამ 4 წუთის განმავლობაში და დედამიწას უყურო, ხო? და ეს ბუსტერი, ხო, უფრო ადრე ავტონომურად ჯდება. და ეს მთელი სისტემა ისე არის გაკეთებული, რომ არის მრავალჯერადი გამოყენების, თითქმის არ ჭირდება სერვისი, ანუ ძალიან მარტივი არის მისი სერვისი და რა ვიცი, ამბობენ, რომ სადღაც 500,000 ეღირება, რა. და ეხა და ვირჯინ გალაქტიკი არის ძალიან საინტერესო რაღაცა კონცეფტი რა. არის შედგება ორი ნაწილისგან რა. ერთი არის White Knight-ი, რომელიც არის თვითფრინავი და Spaceship-ი, რომელიც არის თვითონ რაკეტა, ხო? და White Knight-ს აყავს ეს 18 კილომეტრ სიმაღლეზე თვითფრინავი, ამის მერე თვითფრინავი თვითფრინავისგან ხდება Spaceship-ის გამოყოფა და Spaceship-ი თვითონ მიფრინავს ზემოთ, რა. ადის სადღაც 90 კილომეტრზე, 99.6 კილომეტრ სიმაღლეზე და იქ აქვს ეს 4 წუთიანი უწონობის გამოცდილება და მერე ჯდება, ოღონდ ჯდება ჯდება არა როგორც არა პარაშუტებით, როგორც ამას აკეთებს Blue Origin-ი, არამედ როგორც თვითფრინავი ასე ჯდება და აქვს ხო და ყავს პილოტები. მაშინ როდესაც Blue Origin-ი არის აბსოლუტურად ავტომატური, ანუ ერთი ღილაკის დაჭერა ჭირდება და თვითონ აკეთებს ყველაფერს. აქ საჭირო არის პილოტები, ხო? და New Shepard-ში ჯდება 6 კაცი, Spaceship Two-ში 8 კაცი ჯდება, მაგრამ ორი აქედან უნდა იყოს პილოტი, რა, რომელიც ამას მართავს ამ Spaceship-ს, ხო? და Spaceship-ის ასულა Virgin Galactic-ის და ჩამოსვლა ჯამში 2 საათი გრძელდება და New Shepard-ის სადღაც 10 წუთი გრძელდება, ხო? Spaceship-ი სადღაც 250,000 ღირს და ეს მეორე Blue Origin-ი სადღაც 500,000. აი ეგ არის ფასები, რა. ეს ორი ტექნიკურად ძალიან განსხვავებული რაღაც არის. მაგარი რაღაცა ფაქტი არის ერთი, რომ არსებობს ეგრეთ წოდებული Kerman Line-ი, რა, თუ გაგიგიათ, რა. Kerman Line-ი გადის 100 კილომეტრზე.
სიმაღლეზე. არის პირობითი საზღვარი ატმოსფეროსა და კოსმოსს შორის. რა რატო არის პირობითი? იმიტომ რომ ეს კერმანი იყო უნგრელი მეცნიერი, რომელმაც ასე ვთქვათ, დაითვალა ის სიმაღლე, რომელზეც იმ დროინდელ თვითფრინავს თეორიულად შეეძლო ფრენა. ანუ იმაზე მაღლა თვითფრინავი ვერ ავიდო და ან თუ ავიდო და ისეთ სიჩქარით უნდა ემოძრავა, რომ დაიწვებოდა. შესაბამისად, ეს იყო თეორიული საზღვარი იქ, სადაც შეუძლია თვითფრინავს ავიდეს. და ეს პირობითად გავლეს 100 კილომეტრზე, ხო? იმიტომ რომ თვითფრინავის ფორმა, მასალა, ბევრი რამისგან არის ეს ყველაფერი დამოკიდებული და იმან უბრალოდ აიღო იმ დროინდელი ყველაზე კარგი თვითფრინავი და ესე დათვალა რა. ხო და ტექნიკურად New Shepard-ი ამ 100 კილომეტრს ცილდება და Spaceship-ი უკაკუნებს 90 კილომეტრზე ადის, მაგრამ იმაზე მაღლა ვერ ადის რა. შესაბამისად, სულ რაღაც 10 კილომეტრი აკლია, რომ კერმან ლაინს გადაამეტოს. შესაბამისად, ოფიციალურად Spaceship-ით, ანუ Virgin Galactic-ის მგზავრებს ასტრონავტები არ შეგვიძლია უწოდოთ. ხო. ხო, არა, ძალიან საინტერესოა ეს. აი მე გამიშეს ეს შეკითხვა, ანუ ეს არის რაღაც დღეს ხო რაც შეგვიძლია, მაგრამ ანუ აი სამუელ გეგმებზეც რომ მიყვარხარ, ან როგორ წარმოუდგენიათ სიტყვაზე ამის განვითარება, ან ჩვენ როგორ წარმოგვიდგენიათ სიტყვაზე, როგორ შეგვიძლია მომავალი ამის. ხო, ეს არის მოქცეს ხო ამ ხრივ რა. კი. რა შეგვიძლია მოქცეს? ტექნოლოგიებს, ხო, ხო. აი ხა, ეს არის სუბორბიტალური ტურიზმი რა. ეს სუბორბიტალური ტურიზმი მე მგონი ამაზე შორს დიდად შორს ვერ წავა რა. შეიძლება სუბორბიტალურ ტურიზმს ის დაემატოს, რომ რა ვიცი, ხანგრძლივობა გაიზარდოს 4 წუთი და 10 წუთამდე უწონობის. შეიძლება დაემატოს ის, რომ ასტრონავტი გამოვიდეს კაფსულიდან და მე ისევ შევიდეს შიგნით. და ეგეთი რაღაცები რა. ანუ ესენი არის მარტივი extension-ები, ასე ვთქვათ, ამ სუბორბიტალური ტურიზმის. და ჩემი აზრით, სუბორბიტალური ტურიზმი გაიაფდება და რა ვიცი, მე 50,000 ევრო ეღირება რაღაც მომენტში, ჩემი აზრით რა, სადღაც ეგეთი პირი უჩანს და ისე არის ესენი გაკეთებული, რომ ფრენები იქნება მსოფლიოს სხვადასხვა წერტილებიდან, რა ვიცი, მე ამერიკიდან, იქიდან, რა ქვია, ევროპაში გააკეთებენ, ალბათ იაპონიაში გააკეთებენ, იაპონელები ძალიან დაინტერესებული არიან. ხო და აქ დიდი განვითარება არ მგონია რომ იყოს. აი მაგარი ბუსტი სადაც მოხდება არის ორბიტალური ტურიზმი და ორბიტალურ ტურიზმშიც ძალიან ბევრი რაღაცა ხდება, მაგრამ მაგაზე რაღაცა დიდად ლაპარაკი არ არის, იმიტომ რომ აი დღემდე სულ 8 ორბიტალური ტურისტი არსებობდა რა. ანუ 8 ჯერ იყო ვიღაცა, ერთი იყო ორჯერ გასული. ხო და წელს, ანუ წელს რა, დღევანდლიდან ერთი წლის მანძილზე არის დაგეგმილი კიდევ 8. წარმოგიდგენია, ანუ ის რაც დღემდე საერთოდ ისტორიაში იყო, ხდება ახლა ერთ წელიწადში რა. ხო. ანუ მომავალ 12 თვეში რეებია დაგეგმილი რა. ერთი არის დაგეგმილი, ხო, ახლა ძალიან საინტერესო მომენტი არის იმის გამო, რომ ახლა ევროპელი და ამერიკელი ასტრონავტები გადაერთვნენ Dragon-ზე და ამერიკიდან დაფრინავენ, ხო? მაგალითად, პირველი ევროპელი გაფრინდა ახლა ეს ტომას პესკე, მერე ახლა მიფრინავს მატიას მავარერი, გერმანელი რა. ანუ პროფესიონალური ევროპული და ამერიკული კრუები გადაერთდნენ Crew Dragon-ზე. შესაბამისად, ადგილები გამოთავისუფლდა Soyuz-ში და რუსებმა დაიწყეს ადგილების გაყიდვა და კომერციალიზაცია. ახლა ოქტომბერში იყო დაგეგმილი, მაგრამ ახლა გადაიწევა ალბათ, გეტყვი რატომაც გადაიწევა. დაგეგმილი იყო ერთი კოსმონავტის, ერთი რეჟისორის და ერთი ქალი მსახიობის გაგზავნა, რომ ფილმის გადასაღებად კოსმოსში რამდენიმე სცენები უნდა გადაეღოთ და ერთი კვირა დარჩებოდნენ, ჩამოფრინდებოდნენ. ეს იყო Soyuz MS-19 მისია. ეს ტომ კრუზე რო ამბობდნენ, პირველ უნდა გავდეს და მერე რო თქვეს, რომ რუსებმა ჩვენ მან დავასწროს, ხო, მაგაზია ალბათ საუბარი. ხო, ეგ არის ზუსტად. ანუ რუსებმა ტომ კრუზის ამბავი რო გაიგეს, ვაიმე უნდა გავფრინდეთ და MS-19. აი ხო ხედავ, იგივე ის არის რა, პატერნი ხო იგივეა. ხო გითხარი, რომ როგორც კი გაიგებენ, აბა რა შეგვიძლია, რა სენსაცია შეგვიძლია დავდოთ
ეს სენსაცია შეგვიძლია დავდოთ, ხო და დადეს სენსაცია. ეხა ნახე MS-19-ს მოყვება, იგივე Soyuz-ზე მაქვს ახლა ლაპარაკი, ანუ ის ადგილები, რომლებიც გამოუთავისუფლდა, რაღაცნაირად უნდა დააკავონ, ხო? ადგილების დაკავება რას ნიშნავს? რატო არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ეს Soyuz ისედაც უნდა აფრინდეს და ჩამოფრინდეს, იმიტომ რომ Soyuz-ი უნდა გამოიცვალოს ყოველ რაღაცა პერიოდში, ხო? იმიტომ რომ იქ ზემოთ მისი ისე რა ქვია, საწვავი ორთქლდება და ეს და მომსახურების ვადა გაზდის და შეძან Soyuz-ი უნდა გამოიცვალოს, აგრეთვე მომარაგების თვალსაზრისით, ასტრონავტების გამოცვლის თვალსაზრისით სულ უნდა ავიდეს ზემოთ და შესაბამისად აქვთ თავისუფალი ადგილები და ეს თავისუფალი ადგილები უნდა გაყიდონ, ხო? და ეს MS-9-ს ეს ორი ადგილი ამ კინოს მიყიდეს, მერე გააკეთეს MS-20 მისია, რომელიც სპეციალურად ამისთვის არის გაკეთებული, ანუ ერთი კოსმონავტი მიყვება და იაპონელი იოსაკა მიაცავა, ანუ ეგ არის იაპონელი ინვესტორი, მილიარდერი, რომელიც აკეთებს Starship-ში აკეთებს მილიარდების ინვესტიციას, ხო? შესაბამისად ეგ ადის, მაგას ერჩივნა რომ ამერიკელები თასულიყო, მაგრამ ამერიკელებს სლოტი არ აქვს, უბრალოდ სულ არის, overbooked-ი არის, შესაბამისად მიყვება რუსებს და ესე იგი გამოგვივიდა 4 კაცი, ხა და ახლა კიდევ 4 კაცი მიყვება აქსიომის მისიას. მე აქსიომზე აუცილებლად უნდა გითხრათ რა. ეს არის აქსიომ 1 მისია, 10 დღიანი მისია არის და ეს ყველაფერი არის დაფინანსებული ამერიკელი მილიარდერის მიერ, რომელსაც ლერი კონორი ქვია, რომელიც არის აი ექსტრემუმების მოყვარული ტიპი, მაგას ის რა ქვია, თვითფრინა პილოტი არის თვითონ. კარ რეისერი არის, ოკეანის ფსკერზეა ჩასული. ნუ ესეთი ექსტრემი ტიპი არის, საკმაოდ ხანში შესული, ეგ აფინანსებს ყველაფერს, მიყავს თან პილოტი, რომელიც არის SpaceX-ის თანამშრომელი, ხო, სხვადასხვა აქსიომს თავისი რაკეტა და თავისი კოსმოსური ხომალდი არ აქვს. იყენებენ Dragon-ს. თან ყველაზე საინტერესო ის არის, რომ იყენებენ უკვე გაფრენილ Crew Dragon 1-ს, ანუ ის რომელიც კოსმოსში იყო, ექვსი თვე, ხო, დაბრუნდა, ხო, და ახლა ხელახლა უშვებენ მაგას, ხო? ხო, და ეს არის შეიძლება შემეშალა, შეიძლება ეგ არის ინსპირეიშენი იყოს, შეიძლება ეგ. იმიტომ რომ კიდე ერთი მისია არის ინსპირეიშენ 4 მისია რა. ხო და ეს აქსიომიც დრეგონით არის, ოღონდ ფირმა აქსიომის მიერ არის ეს ორგანიზებული. ხო და ამ მილიონერს მიყავს ერთი პილოტი, ერთი ქალბატონი ექიმი და ერთი ქალბატონი YouTuber-ი, რომელიც science communication-ს აკეთებს და YouTube-ის ვიდეოებს წერს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან დიდ პიარიანი, ისა რა ქვია, მისია იქნება, რომელიცაც ამ Larry Connor-ის მუღამის გარდა კიდე აქსიომის რეკლამა დაევალება, ხო? ეხა რა არის აქსიომი, ხო? ხო და ეგენი ავლენ იანვარში, სადღაც 2021-ის, ეგრე იყო ყოველ შემთხვევაში დაგეგმილი და 10 დღეს გაჩერდებიან, რა. ხო და აქსიომზე მე მოგიყვები კიდე ცოტას. ეხლა კიდე ერთი მისია არის, რომელიც დაგეგმილი არის, ერთწლებული Inspiration 4, რომელიც არის რომელიც აგრეთვე იმითი ხდება, დრაგონით ხდება. ოღონდ ესენი ISS არ დაუკავშირდებიან, ანუ ISS-ზე დოკინგს არ გააკეთებენ, გავლენ კოსმოსში 4 კაცი 3 დღით ორბიტალურ ფრენას ჩაატარებენ, ანუ ეს ასტრონავტის ექსპერიენსი ამათ არ ექნებათ, მაგრამ ექნებათ, ასე ვთქვათ, ექნებათ ჩვეულებრივი ორბიტალური ფრენა, ავლენ ISS-ზე უფრო მაღლა ავლენ, ანუ ISS-ი არის 408 კილომეტრზე, ESN-ი ავლენ 580 კილომეტრზე რა, ანუ 180 კილომეტრით კიდევ უფრო მაღლა ავლენ, ხო? და აქაც სიტუაცია დაახლოებით იგივე არის რა, მილიონერი ერთი ლატარიით გათამაშებული ენთუზიასტი გათამაშდება, კი, გუც კი. გათამაშდა და ეს არის
ვიღაცა მოიგო, რომელმაც მერე ერთ იმას რა ქვია, ენთუზიასტს აჩუქა, ხო? ვა. თვითონ არ დაიტოვა? და არ დაიტოვა რა, არ ვიცი ვიღაცა არმოუნდა. ხო, და აი ამ ენთუზიასტს, რომელსაც ძალიან უნდა და იმას აჩუქეს, ხო და აქ მუღამი ის არის, რომ ამათ ექნებათ, ამათ მისი ეს კრუდრეგონი იქნება გადაკეთებული და სადაც ადრე დოკინგი იყო, ხეხა ხო დოკინგის ადგილი იყო და სად წვერში რა, ანუ წარმოიდგინე, ეს არის ცილინდრი, თავზე აქვს კონუსი და წვერზე იყო დოკინგის პორტი. ამ დოკინგის პორტის ნაცვლად ამაგრებენ კუპოლას რა, ანუ შუშის თაღია, რომ საიდანაც შეიძლება გამოიხედო რა. და დატკბე ასე ვთქვათ overview ეფექტით და მაგას და ეს კუპოლა საკმაოდ პატარა იქნება, ანუ თავის შეყოფა შეგეძლება შიგნით, მაგრამ მაინც ძალიან საინტერესო რაღაცა არის რა. და მოდიფიცირებული არის ეს კრუდრეგონი. ხო და ახლა აქსიომს რო დაუბრუნდეთ, აქსიომს აქვს დაგეგმილი სასტუმროები. ხო, აი კიდე ხალხი საინტერესო თემა ეს კოსმოსს სასტუმროს გაკეთება, ხო? ხო და ანუ ISS-ზე გამოყოფილია დოკინგ პორტი და უკვე დაგეგმილია და სამი მოდული შენდება სასტუმროსი რა, ანუ აქსიომის სასტუმროები სამი მოდული იქნება, რომლებიც დაგეგმილია 2024-მდე უნდა აფრინდეს და მიემაგროს ISS-ს, ხო? ISS-თან მიმაგრება იმისთვის ჭირდება, რომ ასე ვთქვათ, ერთად რო ხალ კოსმოსში გადარჩენის ბევრად უფრო დიდი შანსი გაქვს, ვიდრე ცალკე როცა ხარ, ხო? ერთი ეს ერთი მოდული იქნება სამეცნიერო, ერთი იქნება საცხოვრებელი და კიდე იქნება ესა life support მოდული და crew და კუპოლა ექნებათ მაგათაც. ოღონდ მაგათი კუპოლა ექნება ბევრად უფრო საინტერესო, ესე ვთქვათ, ესე იგი cover ექნება კუპოლას და რო გაიხსნება ერთი მთლიანი ადამიანი ჩაეტევა ამ თახში და შეძლებს ასე ვთქვათ ყველა მხრიდან ამ experiences მიღებას, ხო? და საერთოდ ISS-ის ექსპლუატაციის შეწყვეტა იგეგმება სადღაც 2024 წელს, ანუ 2024-მდე გვაქვს ფინანსირება, 2024-ის მერე არ გვაქვს ფინანსირება და მან რამოდენიმე სცენარი არის, ანუ შეიძლება აქსიომის სასტუმრო გამოიყოს ISS და ცალკე გახდეს, მაგიც არის შესაძლებელი. მეორე სცენარი არის, რომ ISS-ი და აქსიომი ერთად დარჩებიან და ერთ დიდ სასტუმროდ გადაკეთდებიან და საერთოდ ასე ვთქვათ, კვლევითი მთლიანად კომერციული გახდება ISS-ი და კიდევ ერთი ვარიანტი არის, რომ რუსები გამოეყოფიან ISS-ს და რა ვიცი, ISS და აქსიომი ცალკე დარჩებიან რა, მაგის ნიშნებიც არის, იმიტომ რომ რუსებმა უფრო ინტერესი გამოთქვეს ჩინელების სადგურთან შეერთებაზე. ხო, მან თანამშრომლობის არის ხო ჩინეთსა და რუსეთს შორის ხო მაგის პოტენციალი. აი მე რაღაცა შეკითხვა გამიშოდა აწმევლიო, რუსეთსაც გავუშვებ ეს შეკითხვა, რომ ანუ აი სასტუმრო როგორი შეიძლება იყოს, ხო? იმიტომ რაღაც სასტუმრო როგორ გესმის, შეიძლება ვიღაცას ეგონოს რაღაც კლასიკური სასტუმრო წარმოიდგინოს. აი როგორ შეიძლება იყოს, აი წარმოიდგინე, წავედი მე სიტყვაზე კოსმოსში გავდივარ და რანაირ სასტუმრო შეიძლება, რანაირ პირობები შეიძლება იყოს, ხო, აი ამ სასტუმრო. Ну, а პირობები, ისეთი პირობები, როგორც ჩვეულებრივად ასტრონავტებს აქვთ, შეიძლება ცოტა უფრო ნაკლებად დატვირთული ტექნიკით, რა, ანუ წარმოიდგინე, რომ იქნება საწოლი ტომრები, რომლებიც იქნება კედლებზე მიმაგრებული. ეგერცი, ანუ უწონობაში დაიძინებ კედელზე მიმაგრებულ სამსაწულ წომარაში, ესე იგი ტუალეტი იქნება ჩვეულებრივი, როგორიც არის ISS-ში სავარაუდოდ, რომელიც საკმაოდ რთულად სახმარი უნდა წარმოიდგინო, ესა რა ქვია, მტვერსასრუტი, რომელშიც გიწევს ასე ვთქვათ მოსაქმება, შხაპი სავარაუდოდ არ იქნება და ტილოებით იქნება დაბანა, ანუ საკმაოდ არა ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო ახსენებს. არა, აი კემპინგზე უარესი იქნება ბევრად რა. და ნუ მშრალი საჭმელი და ასე შემდეგ. ანუ დიდად კარგი პირობები არ იქნება, სპეციალურ მომზადებას მოითხოვს რა თქმა უნდა და ტრეინინგს. ანუ პირველი სასტუმროები აუცილებლად ეგეთები იქნება, ვერანაირად ვერ იქნება. ხო, სამეცნიერო ფანტასტიკაში რო წარმოგვიდგენია ხოლმე იქ რაღაც ყველაფერი როა სიტყვაზე იქ რაღაც
სარბენი ცალკე რო არის და რაღაც და ჟაუზები და რაღაცები ხო არის რაღაც ფილმები, ნუ ესეც ნამდვილად არ იქნება. ხო, ნუ სტენლი კუბრიკმა 2000 წელი ძალიან ოპტიმისტურად ივარაუდა, არა ესეთი არ იქნება სარბენები, რა თქმა უნდა, იქნება და სავარჯიშოები, ოღონდ ნუ თუმცა არა ესეთი როგორც კუბრიკის ფილმში რო არის, ხო? არა ესეთი როგორც კუბრიკის ფილმში, ხო. ხო, ეს ხოთეშურის ხელოვნური გრავიტაცია ძალიან საინტერესო საკითხია, ეხა მაგაზე ჩაღრმავების დრო არ გვექნება, მაგრამ ესე იგი ცენტრიდანული ძალით მიღწეული ხელოვნური გრავიტაცია როგორც ირკვევა ბევრად უფრო დიდ დისკომფორტს უქმნის ადამიანებს ვიდრე უწონობა. ანუ გამოდის რომ ეგ ცალკე პრობლემა იქნება მაგის მიღწევა, ხო? ხო, ეგ ძალიან არარეალურია. ანუ იმ მარტივად რო გითხრათ, მცირე რადიუსის გამო, ხო? ესე იგი გრავიტაციის სიძლიერე არის სიმაღლის კვადრატის პროპორციული. ანუ რას ნიშნავს, რომ შენი ფეხები ბევრად უფრო მძიმეა ვიდრე თავი და ხელი, როდესაც შენ ჩაცუცკული ხარ, უფრო მძიმეა ვიდრე როდესაც ვერტიკალურად გეხარ. ეგ ერთი პრობლემა, ანუ ეგ იწევს ძალიან დიდ დისკომფორტს შენს ტვინში რა, იმიტომ რომ შენ შეჩეული ხარ ჰომოგენურ გრავიტაციულ ველში ყოფნას რა. ეგ ერთია და მეორე არის ბრუნვის გამო არის კორიოლისის ძალა, რომელიც არის იმდენად ძლიერი, რომ მაგალითად შენ ბურთს პირდაპირ რო ისვრის, ის იმაზე რა ქვია, მრუდზე მიფრინავს. ხო, და მაგის შედეგად იქ აი შენ ტვინს ძალიან უჭირს იქ მოძრაობა, ნავიგაცია, რაღაცების აღება, საჭმლის პირთან მიტანა, ელემენტარული ამოცანები უძნელდება ტვინს და შეჩევას ჭირდება დიდი დრო კვირების განმავლობაში და ძალიან დიდ დისკომფორტს იწვევს, ბევრად უფრო დიდ დისკომფორტს ვიდრე მაგალითად იგივე ისა რა ქვია უწონობა. აი მოკლედ რო შევაჯამოთ და რაღაც ბოლოსკენ რო წავიდეთ, აი რაღაცა აი ამ კუთხით რომ დავასრულოთ, ხო, რაღაც ვისაუბრეთ რეალურად, დაიწყოს ყველაფერი მეორე მსოფლიო ომის პერიოდიდან, ხო, თუმცა იმის მერე, სიტყვაზე მეორე მსოფლიო ომის მერე, ხო, ნუ სადღაც გავიდა უხეშად რო ვთქვა 80 წელი დაახლოებით, ხო, ანუ რეალურად 80 წლის შემდეგ, როდესაც ადამიანებს რაღაცა ეს რაკეტები წარმოედგინათ, რაღაც ქალაქს ქალაქი უნდა დაებომბათ ან ომში გამოეყენებინათ, დღეს მივიღეთ ის რეალობა, რაზეც ახლა ბოლოსკენ ვისაუბრეთ, ხო, რომ ადამიანებმა სიტყვაზე ახაში კოსმოსური სასტუმროზეც არის საუბარი, ხო, და აი ბოლოსკენ რო წავიდეთ და რო შევაჯამოთ მოკლედ ეს პერიოდი, აი უხეშად რო ვთქვა, აი რას შეიძლება მოესწროს მაგალითად დღევანდელი თაობები, აი უხეშად ისე რაღაც 40 წლის განმავლობაში, 50 წლის განმავლობაში, ანუ მაქსიმუმი რა შეგვიძლია, როგორ წარმოგიდგენია, რას მოესწრებით ამ ხრივ, ხო, ანუ როგორ შეიძლება იყოს ჩვენი კოსმოსური ტურიზმი რაღაც 50 წლის განმავლობაში და მე მგონი ამის ფონზე შეგვიძლია დავასრულოთ ნამდვილად. აი ძალიან მიჭირს მე პროგნოზების გაკეთება, იმიტომ რომ ჩვენ ისეთ სამყაროში ვცხოვრობთ, სადაც განვითარება ექსპონენციალური სიჩქარით ხდება რა. ხო, და ესე იგი მე წარმომიდგენია, რა ვიცი, ორი სცენარი წარმომიდგენია. ერთი სცენარი ის არის, რომ ადამიანი მართლაც ასე ვთქვათ, წავა მთვარეზე, ბაზას გააკეთებს მთვარეზე, ის რა ქვია, ორბიტალური და სუბორბიტალური იქნება ტურისტებისთვის ღია, ანუ რა ვიცი, მე შედარებით შეძლებული ჩაულებრივი ადამიანები შეძლებენ ორბიტაზე გასვლას და სუბორბიტალური ხო საერთოდ, და ეგ ერთი, და მთვარეზე ჩავლენ და მთვარეზე იქნება, მთვარეს დაყოფაზე იქნება, რა ვიცი, ჭიდილი, ჩემი აზრით, ძირითადად ჩინეთსა და ამერიკას შორის, იმიტომ რომ მე არ მგონია რომ იმას კონდეს, რა ქვია, რუსეთს მაგის რესურსი იყოს, ინდოეთი და იაპონია არიან დამეგობრებული მთვარის საკითხში და მან შეიძლება ეგენიც ვნახოთ მთვარეზე, და რა თქმა უნდა ამერიკელები და ჩინელები მარსზე ჩავლენ ადამიანები და ჩამოვლენ უკან. ეგ არის ერთი სცენარი და მეორე სცენარი არის ის, რომ ადამიანმა პრინციპში დაკარგოს ინტერესი კოსმოსის, იმიტომ რომ ესეთ ჰაიპებს ყოველთვის მოყვება ხოლმე, მე ჩავარდნები რა, არ არის გამორიცხული რომ რამოდენიმე უბედურებამ, კატასტროფამ, წარუმატებლობამ, რა ვიცი, ეკონომიკურმა ფაქტორებმა ის განაპირობოს, რომ ადამიანებმა დაკარგონ ინტერესი კოსმოსში
თვითონ ადამიანების გაგზავნეს და ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ავტომატური მისიები ვნახოთ რა. ანუ რა ვიცი, რობოტების გაგზავნა და ვირტუალური რეალობის გამოყენებით მარსისა და მთვარის ათვისება. აი შორის აი ხალხებ გამიჩნდა ეს იდეა, რომ ვირტუალური რეალობის ტექნოლოგიის გამოყენებით შეიძლება ადამიანს დაათვალიერებინონ კიდაც მარსის რაღაცა მარსი ან კიდე მთვარე, ხო, ესეც შეიძლება იყოს სიტყვაზე რაღაც. კი, კი. შოუ სამწუხაროდ, ხო. აა, სამწუხაროდ რეალ ტაიმი ვერ იქნება, იმიტომ რომ მაგალითად სიგნალის მისვლას მარსამდე და უკან 12 წუთი უნდა და მთვარემდე 2.5 შესაბამისად რეალ ტაიმი ვერ იქნება, მაგრამ ნუ შეიძლება მაგ გამოცდილების მიცემა და არის სხვადასხვა ფირმა SpaceVR ქვია ფირმას, რომელიც მაგაზე მუშაობს, ვირტუალ რეალობის ექსპერიენსი უნდა ჩექმნათ, საერთოდ ის აქვთ ფლოუტინგ აბაზანები აქვთ რა, ანუ ამ აბაზანაში ჩაწვევი და უწონობასაც შეიგრძნობ და პლუს კიდე იქ შეგიძლია ასე ვთქვათ ვირტუალური რეალობის საშუალებით ნავიგაცია. ხო, ეგ ერთი, მეორე, რა ვიცი, მე ილონ მასკმა თუ შექმნა ნიუროლინკი, საერთოდ აღარ დაგჭირდება ვირტუალური რეალობა პირდაპირ ტვინში გაუშვებთ ამ ყველაფერს და რასაჭირო არის მაშინ ადამიანის იქ ჩასვლა, როდესაც შეგვიძლია ჩვეულებრივად შეიგრძნობ ყველაფერს და იქ შეგიძლია ვთქვათ იმოქმედო. რავი, ესეთი მისიები იქნება რა. მე გულახდილად გეტყვი, უფრო მეორე მიმართულება მგონია. მეორე ვარიანტი უფრო მგონია, რომ განხორციელდება, რომ რაღაც ტექნოლოგიური განვითარების შედეგად ადამიანური მისიებისადმი ინტერესი დაიკლებს. ხო, და ადამიანური მისიები აი ტურიზმზე შემოიფარგლება, მაშინ როდესაც უფრო ღრმა მისიებს უფრო მეტი რობოტები და ვირტუალური რეალობა გააკეთებს. კი, და მერჩემ სუბიექტური აზრი. ხო, ან ზართულია მართლა, როგორც ჩემ თქმა მაგას თავიდან, რომ ან ზართულია მაგის პროგნოზირება ზოგადად, მით უმეტეს, როცა ესეთ რეალობაში ვარ და სიტყვაზე ტექნოლოგიები შევა რაღაც კუთხით უცებ, რაღაც ახალი მიმართულება გამოშდეს და იმ კუთხით განვითარდეს. ხო, ხა იგი, აი ძველ ფანტასტებს რო შევხედოთ, კიდაც აი ციფრულ სამყაროს ძალიან ცოტა თუ წინასწარ მეტყოლებდა, ესე ვთქვათ, და უფრო რაღაცა სხვა აქცენტებზე იყო ხოლმე გაკეთებული, სხვა რაღაცები წარმოედგინათ და უცებ აღმოჩნდათ ციფრული სამყარო განვითარდა, შესაბამისად საერთოდ სხვა კუთხით წავიდა ხო ცივილიზაცია და მოკლედ მაგის პრობლემებია ნამდვილად რთულია, თუმცა რა ვიცი, მე მაინც მგონია რომ რაღაც დონეზე მინიმუმ აი როდესაც საუბრობთ უწონადობაზე და მსგავს რაღაცებზე, სადღაც 40-50 წელიწადში ეს ალბათ მგონია რომ აა, რა ვიცი, როგორ შევა თვითფრენაუში ჩაჯდომა იყოს, რაღაც შევა ეგეთ ონეზე უფრო გამარტივებს მოგეთ რა. ხო, რა დაგვავიწყდა? ის დაგვავიწყდა ის, რომ ჩემი აზრით ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს, ესე იგი, მრავალჯერადი რაკეტების Starship-ის გამოყენებას და ესე იგი გაიაფებს ტრანსპორტირებას და რაკეტა გახდება ტრანსპორტის საშუალება. ხო, ანუ დედამიწის ერთი ადგილიდან მეორე ადგილში მისვლა და აი ეს უწონობა იქნება მეორადი ეფექტი რა, ანუ ხაკი დაინახავ დედამიწას ზემოდან, ხო, მაგრამ სინამდვილეში გენდომება, რა ვიცი, მე ნიუ-იორკიდან ლონდონში 10 წუთის განმავლობაში მისვლა. პრაქტიკული დანიშნულებაც ექნება ძალიან. პრაქტიკული დანიშნულება ექნება ჩემი აზრით, ხო. აი ძალიან დიდი მადლობა მოკლედ და ძალიან საინტერესო იყო, ძალიან საინტერესო იყო და მართლა იმედია ზედმეტად გრძელი არ გამოვიდა რა. მე მგონია რომ ეს თემა, მგონია რომ ეს თემა ვისაც აინტერესებს და რა ჩვენ პოდკასტითა ეს ადამიანები უსმენენ, მგონია რომ რა სიამოვნებით მოისმენს. და რომ სულ საინტერესო რაღაცებზე ველაპარაკეთ რეალურად და თემა იმდენად დიდია რომ ამაზე შეიძლება მართლა დღეები ისაუბრო, იმიტომ რომ მით უმეტეს ჩვენ გადავწყვიტეთ რაღაც ქრონოლოგიურად მოვყოლოდით ხო ამას. მაგრამ რა მგონია რომ რა შეიძლება და სადღაც აი 2 საათი ცოტა მეტის მეტნაკლებად შევძელით და ვისაუბრეთ და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. არაფრის, არაფრის, ამ ჩემსაც ძალიან სასიამოვნო საუბარი იყო. აბა, კარგად ჩანდებოდეთ. კარგად ჩანდებოდეთ, კარგად.